შაბათიდან ორ შაბათამდე ყველა ელოდება X-Factor-ს. მაყურებელი ირჩევს საუკეთესოს. ძინაურ შაბათს ჩვენ მესამე სუპერ ლაივი ვნახეთ. პროექტი ფავორიტმა მალიბუმ დატოვა. და შარშანდელი სეზონის გამარჯვებული მენტორის გუნდში მხოლოდ ერთი კონკურსანტი დარჩა. დღეს ამ სეზონზე პირველი თემატური ტური. თქვენთვის საყვარელი მუსიკა, თქვენი საყვარელი ფილმებიდან. Bond, James Bond. უნიჭიერესი კონკურსანტები და მათი მენტორები ერთმანეთს კინო ტურში შეეჯიბრებიან. წესები კვლავ კაცრი და უცვლელია. თავი ჯერ თქვენი არჩევანია. X-Factor-ს კიდევ ერთი კონკურსანტი დატოვებს. ფავორიტების ვიდეოს ისევ ერთი გამოაკლდება. მოემზადეთ იმისთვის, რომ ისიამოვნოთ მუსიკით. და მოემზადეთ ნამდვილი დრამისთვის. 5 4 3 2 1 X-Factor-ი იწყება. თბილისის დიდი საკონცერტო დარბაზიდან პირდაპირ ეთერში. Mega Show X-Factor-ის მეოთხე ლაივ კონცერტი. მიესალმეთ თქვენს სამყვანებს, ერეკლეს და რუსკას. მოგესალმებით ყველას! ეს X-Factor-ია! ძალიან მიხარია თქვენთან შეხვედრა და დიდი მადლობა ესეთი დახვედრისთვის. მეგობრებო, დღეს 13 ივნისია. ზუსტად 1 წლის წინ შარშანამ დღეს თბილისში ძალიან დიდი ტრაგედია დატრიალდა. ჩვენ ყველას გვახსოვს, დაუვიწყარია ეს დღე თითეული ჩვენთანგანისთვის და დაუვიწყარია ეს ემოციები. რა თქმა უნდა, X-Factor-ს ამ ამბით ვიწყებთ, რადგან ჩვენ გვახსოვს ყველას ის ადამიანები, რომლებსაც ეს ტრაგედია დაატყდა თავს და გვახსოვს ის გმირებიც, რომლებმაც ყველაფერი გააკეთეს ამ უმძიმეს წუთებში ქართველი ხალხისთვის და თბილისისთვის. და მოდით კიდევ ერთხელ გავიხსენოთ, რა მოხდა 1 წლის წინ, 13 ივნისს. ერთი ორი გისმენთ? ახალი სკოლა რო არის, იქ არის აქტივი და აქტივი და ფანტაზია და დიახ პატარა თქვენთან მოსული. დარწმუნებული ვარ, ყველასთვის ძალიან მძიმე და რთული იყო ეს ყველაფერი. და გადავინაცვლოთ გიგოსთან და თატუკასთან, სადაც ვიცი რომ განსაკუთრებული სტუმრები არიან. გიგო, თატუკა, მოგესალმებით. მოგესალმებით რუსკა და ერეკლე, რა თქმა უნდა, განსაკუთრებული სტუმრებით ვიწყებთ ჩართვას კრედიტონის ოთახიდან. დღეს ჩვენთან სტუმრად არიან ზოოპარკის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი მზია შარაშიძე და კიდევ ერთი პატარა ენოტი, რომლის ახალსაც ახლა გვეტყვის მზია. ის არის ზოოპარკის ახალი ბინადარი. კი, ეს არის ჩვენი ახალი ბინადარი, პატარა ენოტი სახელად რიკი, რომელიც რამდენიმე დღეა შემოგვიერთდა, ვიღაცა მიპოვა ტყეში, დედის გარეშე იყო დარჩენილი, დაობლებული. შემდეგ მოგუყანა ზოოპარკში და ახლა ესე ხელით ვკვებავთ. ძირითადად ყველა ხელით დაატარებს გულში ჩახუტებულს, იმიტომ რომ პატარაა, სულ ძინავს და დღეს მოვიდა
თქვენთან სტუმრად. გავაღვიძეთ ის ფაქტორისთვის ესე გამოდის. ზია, კიდევ რა მინდა კითხო? დღეს როგორც ვიცი, ზოოპარკში აქტივობები ჰქონდა დაგეგმილი 13 ივნისთან დაკავშირებით. რა მოხდა მოგვიყევით? დღეს ზოოპარკში შემოსვლა იყო უფასო ყველასთვის და იყო სხვადასხვა სახის საქველმოქმედო აქტივობები დაგეგმილი, მათ შორის სისხლის ჩაბარების აქცია, იყო გამოფენები, საქველმოქმედო გამოფენა გაყიდვა, იყიდებოდა 13 ივნისთან დაკავშირებული სხვადასხვა ნივთები და სუვენირები და გაყიდული ნივთებიდან შემოსული თანხა შემდეგ უკვე მოხმარდება ზოოპარკის განვითარებას. რამდგომარეობაში არის ეხლა ზოოპარკი? ანუ რამდენი ახალი ცხოველი ყავთ და თუ მოხერხდა ნაწილის აღდგენა მაინც, რაც მაშინ სტიქიის დროს დაზარალა? ძალიან ძალიან მძიმე წელი გამოვიარეთ, მეტად რთული, თუმცა ამ ერთი წლის განმავლობაში ზოოპარკის თანამშრომლების და ჩვენი მეგობრების დახმარებით შევძელით ის, რომ აღვადგინეთ ძირითადად ყველა ვოლიერი, რომელიც დაზიანდა სტიქიის დროს, ასევე აშენდა ახალი ვოლიერები იმ ცხოველებისთვის, რომლებიც ჩამოვიყვანეს და რომლებსაც კიდევ ჩამოვიყვანთ. უკვე მივიღეთ რამდენიმე ცხოველი ევროპის ზოოპარკების განსაჩუქრად. დღეს ჩამოვიდა ზუსტად 55 ახალი ცხოველი, მანამდე მივიღეთ 22, მანამდე კიდევ 7 და შემდგომამდე კიდევ დაახლოებით 55 ცხოველს. ანუ ნელ-ნელა ივსება ზოოპარკი და უბრუნდება თავის სახეს, ასე ვთქვათ, თბილისელობისთვის ზოოპარკი ისევ გახდება მათი საყვარელი ადგილი. დიდი მადლობა ჩვენ სტუმარი რო იყავთ. მადლობა, მოწვევით. დიდი და თქვენ და ჩვენ რა თქმა უნდა დაგიბრუნდებით სულ ცოტა ხანში უკვე კინოტურს დავიწყებთ. დიდი მადლობა თათუკას და გიგოს და ასევე დიდი მადლობა მზია სტუმრობისთვის. თუმცა ზედაზენის ოთახშიც გველოდებიან ის ადამიანები, ვისი სახელებიც 13 ივნის ჩვენ ყველა ძალიან გვეამაყებოდა. ეს ნამდვილად ასეა ლიგა კონცერტი. 13 ივნისის გმირები, ადამიანები, რომლებმაც თავი არ დაძოგეს ამ უძიმეს დღეებში. ლიგა, მოგესალმები შენ და მივესალმები შენს განსაკუთრებულ სტუმრებს. რუსკა ერეკლე, მოგესალმებით თქვენ, რა თქმა უნდა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. როგორც ხედავთ, ჩემთან ერთად არ არიან ჩვენი კონკურსანტების გულშემატკივრები, აქ არიან ჩვენი ქვეყნისა და თბილისის გულშემატკივრები, რომლებიც შარშან მთელი ივნისის პერიოდში მთელი გულითა და სულით იბრძოდნენ იმისათვის, რომ ჩემს უბუქებინათ ის მდგომარეობა, რომელიც ჩვენს დედაქალაქში იყო. მათ ნამდვილად არ დაუზოგავთ თავი და გოგონებო და ბიჭებო, ძალიან დიდი მადლობა თქვენ გაწეული შრომისთვის, ამ თავდადებისთვის და რაც თავარი ამ სიყვარულისთვის, რომელიც თქვენ გაქვთ თბილისის მიმართ და რაც თავარი თქვენი ქვეყნის მიმართ. აქ არს დღეს იმიტომ, რომ გითხრათ თუ როგორი ამაყები ვართ ჩვენ თქვენით, იმ ადამიანებით, ვინც აქ იმყოფებით და რა თქმა უნდა იმ ადამიანებით, რომლებიც აქ არ არიან, თუმცა ძალიან დიდი შრომა გაწიეს 13 ივნის სტიქიის დროს. მე მინდა მადლობა გითხრათ თქვენ რუსთავიორის სახელით, ჩვენი მაყურებლის სახელით და ჩვენი ქვეყნის სახელით, იმისათვის რომ ხართ ესეთი მაგრები, ესეთი კარგები, ესეთი ძლიერები და ესეთი საამაყოები. რუსკა ერეკლე, ძალიან რთულია 13 ივნისის გახსენება, თუმცა მე ნამდვილად ამაყი ვარ, რომ სწორედ ამ ადამიანების გვერდით ვარ დღეს აქ. ძალიან დიდი მადლობა ლიკა, ჩვენ აუცილებლად შეგეხმიანებით და ახლა მინდა ნიკა გვარამიას გადავცეს სიტყვა, მას რაღაც ის თქმას უნდა ჩვენთვის. მე მინდა ძალიან მოკლედ დარბასაც ვთხოვო მხარი დამიჭიროს. 13 ივნის შარშან, გარდა იმისა რომ უდიდესი და უმძიმესი ტრაგედია დატრიალდა, გარდაიცვალნენ ადამიანები, რომლებიც ყოველთვის გვემახსოვრებიან და ძალიან ბევრი და დიდი ზიანი მიადგა ქალაქს, შედგა სამოქალაქო თანხმობის და სამოქალაქო აქტივიზმის უპრეცედენტო აქტი, რომელიც შეიძლება დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში აქამდე არც მომხდარა. მე მინდა აპლოდისმენტებით მივესალმოთ ყველა იმ აქტივისტს, რომელმაც უმცირესი წვლილი მაინც შეიტანა 13 ივნისის საქმეში და ასევე რუსთავიორის ჟურნალისტებს, რომლებმაც ოპერატორებს და ყველა იმ ადამიანს, რომელმაც საკუთარი სიცოცხლის რისკის ფასად ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ როდესაც ყველაფერი დუმდა ქალაქში, მათ შორის ის, რაც არ უნდა დადუმებულიყო, დუმდა რუსთავიორში მუდმივი კავშირი იყო და ჩვენ ადამიანებს ვეხმარებოდით. ვეხმარებოდით ყველაფრით. მადლობა რუსთავიორელებს განსაკუთრებით. მადლობა ნიკა. და ახლა კი დაუბრუნდეთ X-ფაქტორს. მეგობრებო, X-ფაქტორში ამ მონაცემებით 7 კონკურსანტია. გიორგის, დათოს და ნინას გუნდებში თითო-თითო წევრი არის დარჩენილი. სოფოს და ნიკას ორ-ორი ყავს, თუმცა შოუს ბოლოს ეს მონაცემები რა თქმა უნდა შეიცვლება. ყველა მენტორი და ყველა კონკურსანტი აქ იმისთვის არის მოსული, რომ მივიდეს გამარჯვებამდე და აუცილებლად უნდა ვთქვათ მე და შენ რა პრიზს მიიღებს გამარჯვებული. მე ვიტყვი. დეველოპერული კომპანია Salvus Development გამარჯვებულს გადასცემს ბინას ვაკეში ინფორმაციისთვის. Salvus Development წარმოგვიგენს
ახალ პროექტს მრავალფუნქციურ საცხოვრებელ კომპლექს Salvus Apartoteli. Salvus Apartoteli ეს არის თქვენი გონივრული ინვესტიცია, ასევე ქართველი ემიგრანტებისთვის Salvus Development-ის ოფისი ახლა უკვე ნიუ-იორკში. ავეჯის სალონი პაპილონი კი გამარჯვებულს გადასცემს ცნობილი ფრანგული ავეჯის მწარმოებელი კომპანიის საძინებლის სრულ კომპლექტს. პაპილონი, დიზაინის ხარისხისა და ფასის სინთეზი, განსხვავებული ავეჯი ხელმისაწვდომ ფასად. ნამდვილად ასეა. წინა ორშაბათს ძალიან საინტერესო და დრამატული ტური ჰქონდა და მოდით ყველამ ერთად შევიხედოთ Salvus-ის ოთახში და ვნახოთ რა ხდებოდა ლაივის შემდეგ, როგორი ემოციები ჰქონდათ ჩვენს კონკურსანტებს. დღევანდელი დღის აუთსაიდერები გახდნენ. Malibu Tuguchi. Malibu's outsider-ობა იყო ჩემთვის სრულიად მოულოდნელი. ვიცოდი, რომ აი მოხდებოდა მალე ეს ყველაფერი. და ნინა სუბლატის გუნდის ერთადერთი წევრი ნინა ყიფშიძე. საშინელი გუნობა, როცა კიდე მეორეჯერ გასახელებენ outsider-ებში. ვერ შეძლებით Malibu's? აკეთებდი იმას, რაც მე შემეძლო, მარტო დავქნა მეტი. Malibu ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო პიროვნება და ყველაზე საინტერესო მუსიკოსი იყო მთელ კონკურსში, მაგრამ ნიკას როგორც კი მიეცა შანსი, ის თავიდან მოიცლა. ნინა რჩება პროექტში, მეც მას ვაძლევ ხმას. მასკაზე ემშვიდობებით Malibu-ს. ძალიან ბედნიერი ვარ, მადლობა. Malibu დამაკლდება არა მარტო მე, Malibu დააკლდება X-Factor-ს. მე დავასახელებ ლიდერს, ეს არის ნინა კონცერტის აუტსაიდერი ცირაკომიაშვილი. გილოცავ ცირა. გილოცავ ცირა ჩემი და ჩემანდელი. მიდულა დარბევოდი და მიჭრის არა ყველაფერზე ლაპარაკი. მე დავრჩი ერთი კონკურსანტით. კატეგორიაში ვარ მარტო დარჩენილი. ცირას ძალიან დიდი ბრძოლა მოუწევს და დიდი შრომა მოუწევს იმისთვის, რომ შეინარჩუნოს ლიდერობა. ვალდებული ვარ, რომ ეხლა ყველაზე ძლიერი უნდა ვიყო მე და იმედი მაქვს, რომ ეს ყველაფერი გამომივა. აი, ასეთი ემოციურები იყვნენ ჩვენი კონკურსანტები. და დღეს ჩვენ ყველას განსაკუთრებული X-ფაქტორი გველოდება, რადგან დღეს Levantel X-ფაქტორში პირველად გვექნება თემატური კინოტური, ან მოისმენთ საყვარელ სიმღერებს, საყვარელი კინოფილმებიდან თქვენი უსაყვარლესი X-ფაქტორელების შესრულებით. უკვე წარმომიდგენია რა სიამოვნება გველის წინ და მოდი გადავიდეთ კრედიტონის ოთახში გიგოსთან და თათუკასთან, რომ გავიგოთ ვინ თება პირველი. აუცილებლად. მოკლედ ვიწყებთ კინოტურს X-ფაქტორში და პირველი იქნება ავთო აბესლამიძე ნიკა გვარამიას გუნდის წევრი. ავთო, გისმენთ. გიგო, მოდი გავიგოთ ხო ავთოს რას გვიმღერებს დღეს, რა ფილმიდან იმღერებს? დღეს რა კინოა? ფილმი ლეონი და სიმღერა სტინგის Shape of My Heart. მაგარია. ნომერიც გავიგოთ, გიგო. ნომერიც გავიგოთ. დღეს რა დღეს შენ რა ნომერია? 093-333-1. ერთი. 093-333-1 გახავთ ავთოაბეს ხვამიძის ნომერი და ურეკეთ იმისათვის, რომ ის დარჩეს ჩვენთან პროექტში, რადგან შოუს ბოლოს გამოვლინდება ორი აუტსაიდერი, ანუ ისინი, ვინც თქვენგან მიიღებენ ყველაზე ნაკლებ ხმას და მათგან ერთი დარჩება მენტორების გადაწყვეტილებით და დღევანდელ ვიდეოებზეც უნდა გეთხათ. ეს კვირა გიგომ ჩვენს კონკურსანტებს მოუწყო განტვირთვა, ყველა სადღაც წაიყვანა, დაპატიჟა და ავთო, მოდი მითხარი, შენ და გიგო როგორც ვიცი, რესტორან ჭაშნაგირში იყავით. კი, ნამდვილად რესტორან ჭაშნაგირში და გავერთეთ. ძალიან ვისიამოვნოთ და ნუ ალბათ ნახავთ ვიდეოს. ისაუბრეთ, მოემზადეთ ამ კონცერტისთვის. განტვირთვა გავაკეთეთ. ძალიან კარგი. მოკლედ ამ ყველაფერს რა თქმა უნდა ნახავთ ვიდეოში, ვაცილებთ ავთო სცენისკენ, ჩვენ კი ნახავთ. ჩვენ კი ნახავთ ვიდეო. სიმპათიური ხარ გიგო ძაა. კი. Hey, in my Cadillac, traffic lights nearby or road turning black. Hadi, asorti, alamse. Kilo ras dalev. Cuánto quieres? Shela dalev. Me davlev limonads. Ay, gazian. Tara mere. Eli homars. Ki. Ho? Gas sivdeba. ხმა არ გეკრება და არის ანუ გაზიანი არ შეიძლება ხო მართალი ხარ კარგი მაშინ მეც წვეს დავლა ფორტოხის ხაჭაპური ხო გინავთ შენ გინდა გიგო კი ალტარული ხაჭაპური და დავამატოთ ხაჭაპური მოდი გავთ
ჭამოთ. ჭამოთ, ბაზარი არ არის. მოდი. ეს ერთი გუჭვენი თუ ხარ? ეგრე არ შეიძლება. ეს ნიკას ხათრით. ეს გიგოს ხათრით. შენი ხათრით, ხო? ჩემი ხათრით. მადლობა. აგარ უნდა ჭამო. და კარგადინე იმიერო. არა მომწაი. მართალი ხო ძალა ხო მინდა. ეხლა მოდი უნდა დაგანენ. ხო ნიკას არ უთხრა. არჩენ არ უთხრა მას. ასმი არ მე ვთქვა. მე გისურებ ამატებას და მინდა მადლობა გი. გახდე რიდერი. გაიხარე მადლობა. რამე დაუმინდანეთ? რა უნდათ? ناسობას მოხდება. ხარება და გოგია. ალას ნისმირეს მოდია. მოდია. ჰანი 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 ჰო. საგარია. კატეგორია ბიჭები 18 წლიდან. ნიკა გვარამიას გუნდის წევრი ავტო აბესლამიძე. Simghera Shape of My Heart. Filmidan Leoni. Avto Abeslamidze. Too many places, and then we're in
the shape of my heart. That's not the shape of my heart. Shape of my Ника Гварамия, ментори უკვე სცენაზეც კია. ამოყვასწრო ასე ვთქვათ. ოქრო ხა. მენტორი კმაყოფილია. კარგია. ვერ მალავს ემოციებს. მაყურებელსაც ძალიან მოეწონა. და უსმენთ ჟიურის. სოფო, შენგან დავიწყოთ. როგორ მოგეწონა ავთოს ნამღერი? არაჩვეულებრივი გამოსვლა იყო დღეს ავთო. აბსოლუტურად არაფერი არ დამაკლა. პირიქით, აი ამ ესეთ რაღაცნაირ ლირიკულ სიმღერაში შენ იმდენი რაღაც აჩვენე. შენი გული, შენი სული, გარდა იმისა, რომ არაჩვეულებრივი ხმის ტემბრი გაქვს და ეს ვიცით უკვე, მაგრამ აი იმდენად ღრმა იყო ეს შენი შესრულება. არც ერთი წამით მე არ მომიწყენია, მიუხედავად იმისა, რომ დიდათ ესე თქვათ, არაფერი არ ხდება, ხო? თითქმის აი სულ ერთნაირად მიდის სიმღერა, მაგრამ და სულ მინდოდა სხვათა შორის მე მოსმენილი მქონდა სადღაც რომ გავიარე მახსოვს რომ შენ ბევრი ინსტრუმენტის გადმოცემა შეგიძლია პირით გაკეთება ესე თქვა და ეს რომ გამოიყენე დღეს ძალიან მაგარი იყო ბრავო შენ ხარ მუსიკოსი ყველაფერთან ერთად ხარ გემოვნებიანი საოცრად და მე გავგიჟდი დღეს შენ გამოსვლაზე იყო ალბათ ყველაზე უკეთესი ვიდრე აქამდე შენ ქონია დიდი მადლობა სოფო და დათო შენ ფეხზე იდექი და შეაფასე ავტომე გული ძალიან მოგეწონა ძალიან თემატურათაც ეს გახსნა, ისე გადავედით, ჩვენ ვიყავით კონცერტზე, ჩვენ არ ვიყავით კონკურსზე და ჩვენ უსმენდით უბრალოდ, ჩვენ ეს მოგწონდა. ის ელემენტი მართლა ძალიან გემრიელი იყო. მე უფრო საყვირს მივამსგავსე, პიანო საყვირი, ხო, ხო, და არა ის მაგრამ ეს იყო გენიალური და შენ რაც თავარია, შვიდათ იყავი, შენ არ ნერვიულობდი იმაზე, რომ აი ბევრი მაღალი ნოტები არ ქონდა, არ ქონდა ბევრი აგრესია, მაგრამ შენ არაფრის არ გეშინო და შენ შვიდათ მღეროდი და შენ შენი თავის გჯეროდა. ყოველ შემთხვევაში თუ მომატყუე, მაგრად გამოგივიდა ეს და წარმატებებს გისურვებ. მე მოვტყუდი თუ ეს ტყუილი იყო. არა, არა, იყო. ხო ტყუილი? არა. მაშინ გენაცვალე შენ სიმართლეში. მადლობა და უსმენთ მენტორს, რომელიც რამდენიმე წუთის წინ სცენაზე იდგა. ავთო არის მუსიკოსი. ავთო გახდა მუსიკოსი. ავთო მოვიდა ამ პროექტში როგორც მომღერალი და ავთო გახდა მუსიკოსი. ამ პროექტისთვის მნიშვნელოვანი არის მარტო ის კი არა, რომ კარგად მღერი. მნიშვნელოვანია, რომ აჩვენე პროგრესს. ავთოს აქვს ყოველი ტურიდან ტურამდე ძალიან სერიოზული პროგრესი და მე ვცდილობ ყოველთვის ჩემმა კონკურსანტებმა გამოიყენონ ის შესაძლებლობები, რაც მათ აქვთ სიმღერის მიღმა. აი მიშოს აქვს კონტრტენორი და ხშირად იყენებს. ავთოსთან აღმოვაჩინეთ, რომ მას აქვს აი ბიტბოქსერის მონაცემები და ჩავთვალეთ, რომ ძალიან საინტერესო იქნებოდა აქ საყვირის პარტია, რომ გაგვეკეთები აი ამ ცნობილ ტუჩის ინსტრუმენტები შეუძლია სხვათა შორის მე ბევრი სხვაც მაქვს მოსმენილი სადღაც კულისებში. ტუჩის გარმონის პარტიას ავაყოლეთ აი ეს საყვირი, რომელიც ძალიან ლამაზად გამოვიდა. ავთო არის მუსიკოსი და ავთო არის ჩემი საყვარელი მუსიკოსი. დიდი მადლობა ჟიურის. მე მინდა დავამატო, მე მინდა დავამატო ძალიან მოკლედ. დავამატე გიორგი, დავამატე. ავთოს ვოკალზე ძალიან ბევრს საუბრობთ ჩვენ პირველი დღიდან დაწყებული და მე მინდა ვთქვა, რომ აი ყველა ეპოქას, ყველა პერიოდს ხო მაქვს რაღაც სახასიათო ხმა. მე ვთვლი, რომ ჩვენს წლევანდელ კონკურსში, წლევანდელ X-ფაქტორში ავთო არის ყველაზე თანამედროვე, ყველაზე ტრენდული ვოკალისტი და ჟღერადობის მქონე ადამიანი. ბასზე წესით ჩვენს ქვეყანაში ეს ყველაფერი ამდოდეზე რომ იდგეს, პროდიუსერები დაიხევდნენ ყველაფერს, რომ ეს ვოკალი თავის ჯიბეში ჩაესვა და ბევრი ფული გაეკეთებინათ ავთოს ხმით. მიუხედავად იმისა, რომ როდესაც ლაპარაკობს, აბას ვერ წარმოიდგებინა, რომ ესე ლაპარაკობს. ესე იგი, მენტორები, მე მგონი, შეთანხმდნენ, რომ ავთო ძალიან მაგრად გახსნა კინოტური. თუ ესე ძალიან მოგეწონა. დაღლილი ვარ მთელი ჯგუფის მუშაობის შედეგად. მე კი მივმართავ მაყურებელს და მოუწოდებ, რომ მერე რომ არ დაგწყდეთ გული თქვენ რჩეულ კონკურსანზე ან თქვენი საყვარელი მენტორი არ აღმოჩნდეს კონკურსანტის გარეშე, აუცილებელია თქვენი აქტიურობა. თუ მოგეწონათ ავთოს გამოსვლა და დარწმუნებული ვარ, რომ ასეც არის, მოიმარჯვეთ თქვენი მობილური ტელეფონები და დაურეგეთ ავთოს ძალიან ძალიან ბევრი ნომერზე 093-333-1. ორი, ვისაც ყველაზე ნაკლები ხმა ექნება, იქნებიან აუტსაიდერებში. შემდეგ უკვე მენტორი ები გადაწყვეტენ ვინ დარჩება პროექტში. გავაცილოთ სცენიდან ავთო აბესლამიძე.
მეკი გეტყვით, რომ ჩვენი პარტნიორი მეგატექნიკა 20 წლის იუბილესთან დაკავშირებით მთელი წლის განმავლობაში ფასდაკლებებს შემოგთავაზებთ. მეგატექნიკა ფინალზე დააჯილდოვებს თავის რჩეულს, რომელსაც მთელი სეზონის განმავლობაში თორეს თქვენ აირჩევთ. ამისათვის საჭიროა შეხვიდეთ მეგატექნიკა ჯიზე და ხმამისცეთ საკუთარ ფავორიტს. ჩართე ახალი მეგატექნიკასთან ერთად. აქვე მინდა მივესალმო უსაყვარლეს ადამიანებს, რომლებიც გიშდებიან X-ფაქტორზე უმაგრეს X-Teams Sales წარმოგვიდგენს მეგატექნიკა. Да, მოდი გადავინაცვლოთ კრედიტონის ოთახში გიგოსთან და თათუკასთან. სასწრაფოდ. კრედიტონში შეგიძლიათ ისარგებლოთ შემცირებული და განახლებული ტარიფებით. კრედიტონით ჩვენ ხდით ფულს ხელმისაწვდომს და Dream Girls დგას ჩვენთან კრედიტონის ოთახში. გოგოებო, გიგო, მოდი გავიგოთ ხო გოგოებისგან რას გვიმღერებენ და რომელი ფილმიდან? ჩვენ ვიმღერებთ. რას იმღერებთ? ჩვენ ვიმღერებთ ფილმი Dream Girls-იდან ორ სიმღერის ნაზავს, ასე ვთქვათ, Movie და Dream Girls. მაგარია. ნომერიც გითხოთ ხო გიგო? და დღეს რა ნომერია შენი? 09333309. 09333309-ზე უნდა დარეკოთ იმისათვის, რომ ეს გოგოები დარჩნენ პროექტში. შოუს ბოლოს გამოვლინდება ორი აუტსაიდერი, ისინი, ვინც თქვენგან ყველაზე ნაკლებ ხმას მიიღებენ და მათგან ერთს აირჩევენ მენტორები, რომელიც დარჩება. ეხლა უნდა კითხოთ თქვენს გართობაზე გიგოსთან ერთად. სად იყავით, რა გააკეთეთ, როგორ გაერთეთ? ჩვენ იყავით ინისის მოში. შოპინგ. შოპინგად? კი და გიგო დაგვეხმარა კარგი ტანსაცმელი წარჩენაში. არ მომიდგენია სცენა, გიგო იჯდა ალბათ და თქვენ გამოდიოდით რიგრიგობით ახალი ტანსაცმელი და გეუბნებოდეთ რომ ეს გიხდება, ეს არა, ესე იყო? ეე, ეგრე იყო. კი და მე რა ვიმღერეთ კიდე, ხო? ვიმღერეთ და ვიმღერეთ და ვისეკვეთ და მეგობრებთან ერთად. ძალიან მაგარია ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ამას ვიდეოში ნახავთ, ვაცილებთ გოგოებს სცენისაკენ და გიგო რა გველოდება წინ გვითხარი? წინ გველოდება თბილისის მორის ვიდეო. ჩვენ ახლა დიდი ცნობილი ადამიანები და წავიდეთ და ცნობები შევაჩიოთ. მაგალითად ეს, დაჰე. აბა ვის მოუხდება, წიწერი მოიხდება მარია მემგონი. გიგო და გოგოები აქ არიან და დაკაცნელები უნდა შეაჩიოს ამაზად და ძალიან პრეტენზიულები არიან. ეხლა გამოიწერებიან და ლამაზები იქნებიან. დავედი. გუდ გუდ გუდ. გოგოებო, ჯაჯა ხა? აბა ჯამენა. არა მაგარია. მაგარი. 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 აბა რამე მიმღერე. America's newest recording stars, The Dreams. Simgherebi, Moo da Dream Girls. Filmidan saotsnebo gogolebi. Dream Girls. Move, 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 move,
შეგვიფასეთ ჯიური საოცნებო გოგონები გიორგი შენ განუდა დავიწყოთ ორი თაფტული პინდა მენტორი წამოხტით ფეხზე ერთი ყოფილი ერთი ამჟამინდელი მე უნდა ვთქვა პირდაპირ რომ ავდეგი ფეხზე არა მარტო გოგონებისთვის არამედ მთლიანად დადგმისთვის იმიტომ რომ ეს იყო პატარა დღესასწაული მე თვითონ აღფრთოვანებული დავრჩი მიუხედავად იმისა რომ ვიცი ამ სცენაზე რა ხდება ხოლმე ეს იყო დღესასწაული ნამდვილად ეს ნომერი შეიძლება ჩასვა ნებისმიერ გრანდიოზულ საახალწლო არა საახალწლო არ ვიცი რაღაც ძალიან დიდ კონცერტში მაგრამ დიდი მადლობა მოცეკვავეებს, დიდი მადლობა ყველას, უამრავ ადამიანს, ვინც იმუშავა ამაზე ყველაფერზე, მაგრამ ეს ყველაფერი შეუძლებელი იქნებოდა ამ სამმა გოგომ, რომ არ მისცეს საშუალება ჩვენს გუნდს, რომ დადგას ასეთი შოუ. ეს სამი გოგო, რა თქმა უნდა, ცენტრია ამ ყველაფრის და სწორედ მათი ეფექტურობა, მათი ძალიან ეფექტური გამოსვლა გვაძლევს ჩვენ საშუალებას, რომ ქონდეს X-Factor-ის სცენაზე სწორედ ასეთი პატარა დღესასწაული. სამსურებ გოგოებს, რომ მათთვის ეს გამოსვლა დიდი დღესასწაულით დამთავრდეს დღეს. Сопо, როგორ შეაფასებ შენ ოცნების გოგოებს? Ну, მე ვიტყოდი რომ ის რომ მათ არაჩვეულებრივი ვოკალური მონაცემები აქვთ, ეს ცხადია, რა თქმა უნდა და ამას აღარ განვიხილავთ, იმიტომ რომ ორი აზრი არ არსებობს ამაში. Убралот, არ ვიცი. ვოკალურად არა, თითქოს აი რაღაც პერფორმანსის თვალსაზრისით მე ცოტა უფრო მეტი მინდა, იმიტომ რომ განსხვავებული უფრო სწორად, ცოტა განსხვავებულს ველოდი, იმიტომ რომ ეს ნომერი თითქოს გავს იმ ძველ ნომრებს, რომელიც იყო, თითქოს თუ ჩვენ ახლა განსხვავებულ ნომრებზე ვსაუბრობთ, ხო, მაშინ გოგოებსაც ეხება ეს, იმიტომ რომ ერთმანეთს დაემსგავსა გამოსვლები. არ ვამბობ, ეს გადასარევია, ძალიან კარგია, ფანტასტიკურია, მაგრამ რაღაცნაირად უფრო შეთამაშებული ტრიო და სხვა ამპლუაში იქნებოდა უფრო საინტერესო სანახავი შემდგომში, რა თქმა უნდა. დიდი მადლობა, სოფო. ნიკა, შენ რას ფიქრობ? მე ვფიქრობ, რომ ჯეთი ამ გოგოებს სუსტი წერტილები პრაქტიკულად არ აქვს და ერთადერთი კონკურსანტია ეს ტრიო, რომელსაც არ ქონია სუსტი ნომერი, ჩაგდება. ერთადერთი რაც აუცილებლად მინდა აღვნიშნო, ჯეთი სოფოს ვეთანხმები, ძალიან ერთმანეთს დაემსგავს ყველა ნომერი, მუსიკალური ნაწილში არა, დათოს მუსიკალური კომპოზიციები ყოველთვის განსხვავებულია, საინტერესოა, შე თვითონ გოგოები არიან სულ ერთნაირად სტატიკურად და პრაქტიკულად არაფერს არ აკეთებენ სცენაზე და მეორე ძალიან მინდა გთხოვოთ სამი ტრიო როცა არის ისედაც უპირატესობა მღერი ხარ სამხმაში კიდე ოთხი ხმა რო ბეკ ვოკალის ემატება და შვიდ ხმაში მღერით ძალიან დიდი ბოდიში მაგრამ პრაქტიკულად გორის კაპელა იდგა ეხლა სცენაზე და როცა მომღერლები გამოდიან თითო ადამიანი გამოდის და ბეკ ვოკალი ან ყავს ზოგიერთს ან არა რა თქმა უნდა შვიდ ხმაში როდესაც ადამიანები მღერიან იმათ უპირატესობა აქვს ეს უნდა გავითვალისწინოთ ესე ყოველთვის არ შეიძლება ის ესე არ ყოფილა ჯერ. დიდი მადლობა ნიკა და მომისმინოთ, რა თქმა უნდა, მენტორი შეფასება. იცით რა არის, როცა დაუშვათ მიდის აი წინა ნომერი, ხო? იქ არ არის საჭირო იმდენი ბექი, ხვდებით? როცა არის ესეთი გრანდიოზული ნომერი, თან მით უმეტეს ეს ბექები და მომღერლები ერთმანეთთან არავითარ კავშირში არ იყვნენ, ისინი ერთმანეთს პასუხობდნენ და ამ შენიშნას ვერ მივიღებ. სხვა შენიშნასაც ვერ მივიღებ, იმიტომ რომ იცით რა არის, მე ეს თუ აქ რამე ვიღაცას მოემსგავს მოეჩვენა რომ არის ერთფეროვნება, ეს არის ჩემი აზრით მაღალი დონის, პროფესიონალური დონის ერთფეროვნება, რომელიც მე ზედაპირულ მრავალფეროვნებას ყოველთვის მირჩევნოდა და რაც თავარია, ამ გოგოებმა იპოვეს თავიანთი საუნდი, თავიანთი ჟღერადობა და მუსიკა ეს არის ჟღერადობა. ჯგუფი გამოიჩევა პირველ რიგში თავისი ჟღერადობით. ამ გოგოებს აქვს განსაკუთრებული ჟღერადობა და ისინი ყველასგან გამოირჩევიან. მათი ძალიან მაგარი ნამღერი, ვითომ მათი ისერან ამღერისგან აი მიზერულად განსხვავდება. მე ვერ პოულობ მიზეზებს, რატო ჯობდა სხვა ნამღერი, ან რატო ეს ნამღერი არ არის კარგი, იმიტომ რომ ესენი ერთნაირად აკეთებს, იმიტომ პროფესიონალები არიან. მე ესე ვფიქრობ და სხვა ტურებში ვნახავ რა შეუძლია. რატომ მე კიდევ ვფიქრობ, რომ შეიძლება ის რომ მეგონი X-Factor-ში ნელ-ნელა უკვე დასასრულისკენ მიდის, იმიტომ რომ ძალიან ცოტა კონკურსანტი დაგვშა და ისინი საუკეთესოები არიან. საუკეთესოთა შორის საუკეთესოები და რაც უფრო დროგავა, მით უფრო კარგები დარჩებიან. ასე რომ მე
შედისტებისთვის ადგილი აღარ რჩება. Და მეგობრებო, თუ თქვენ თვლით რომ Dream Girls-ები არიან საუკეთესოები, სასწრაფოდ გააქტიურდით და დაურეკეთ ძალიან ბევრი ნომერზე 093-3309. თქვენი აქტიურობა არის უმთავრესი. Da gavatsilat scenidan Dream Girls. Mes shegakhsenebt rom X Factor-is partneria, hipermarketebis kseli Goodwill-i, romelits kvtavazot adgiuze mitaris service Goodwill Delivery. Goodwill-i qvelgan. Da raunda uknat. Da gadavidet kreditonis otakhshi. Autsileblat. კრედიტონის ოთახში ემზადება გიგი ადამაშვილი, სცენაზე გამოსასვლელად და გიგო, პირველ რიგში რა უნდა გავაკეთოთ? უნდა გავიგოთ რა სიმღერებს და რომელი ფილმიდან? ო, რა სიმღერებს? დღეს ვიმღერებ სიმღერას Moon River ფილმიდან საუზმე ტიფანისთან. ნომერი, ხა ნომერი. რა ნომერია თქვენი? 093-3302. ორე! 093-3302 გახლავთ გიგი ადამაშვილის ნომერი. ვიცი რომ ეს ბიჭი ძალიან მოგწონთ, ამიტომ ეს სიმპათიები გადაზარდა ძარებში და დაურეკეთ რაც შეიძლება მეტი იმისათვის, რომ ის არ მოხდეს აუთსაიდერებში, რადგან დღეს გამოვლინდება ორი აუთსაიდერი და მათგან ერთს დატოვებენ მენტორები. გიგის ვუსურებ, რომ არ იყოს აუთსაიდერებს შორის და რა თქმა უნდა, მეტი დაურეკეთ და გავიგოთ ახლა შენ და გიგოს გართობის შესახებ. სად იყავით, რა გააკეთეთ? როგორი იყო? მე და გიგო ვიყავით ფოკუს მოყუში. ძალიან მაგრად გავერთეთ. ძალიან მჭირდებოდა რელაქსაცია. რადგანაც ლაივის წინ, რადგანაც ძალიან დავიღალე და გიგომ ძალიან მაგარი დრო გამატარებინა ფოკუს მოყუში. მაგარი, ერთი სული მაქვს ეს ყველაფერი ნახო, ამიტომ გიგის ვაცილებს სცენისაკენ და ჩვენ რა გვეულდება გიგო? ვიდეო. გიგო, როგორ მოგწონს? ძალიან მაგრად გავერთობთ. კი. ალაგარია. მე და გიგი მოვედით ფოკუსში. უნდა ვითამაშოთ ბევრი. ბევრი. სავი. მიდი გიგო. ალაგარია გიგი. ძალიან გიგო. სავო, სავო. გამაგარი თამაშია, ო. ძალიან მაგარი. Ich bin go bolo. Babige. Gudi, bevez moetsa, ne? Shetsnoba do maiu. Gudi. Gudo da gigi. მელანიო! გადმომიჯე კი შენი ფორმისაოს, მოდი. და რა როგორ გიგორაცაკეთ? და რა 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 მაგარია! და რა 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 მიმი! და მაგარიო, ო! ძალიან მაგარი გიგო. კატეგორია ბიჭები 18 წლამდე. სოფო ნიჟარაძის გუნდის წევრი გიგი ადამაშვილი. სიმღერა Moon River. ფილმიდან საუზმე ტიფანისთან. გიგი ადამაშვილი. I'm going away.
resolve to see the world. There's such a lot of world to see. Well, after the same rainbow, waiting round the bend, my heart could bear a friend. Moon River and such a lot of world to see. Well, after the same rainbow, waiting round to bend, my heart could bear a friend. Дадна. Дадна гули წავიდა ისეთ რომანტიკულ ხასიათზე დაგვაკენა. იგი ადამიანმა რომ ჩირდება სოფონი ჯარაძე მას ასულიერებს. ხო დაбеხმარე. ადეკი, ადეკი. სანამ მართლა ხელოვნურის თქვა. ხო კარგად ხარ, გიორგი, კარგად ხარ, ახლა ნერვიულო. კი დაგამ ხელოვნურის თქვა ჩაბიწარა სოფონ და კარგად ვიქნები. ჯიურის ხუთივე წევრი ფეხზე იდგა. ფეხზე. ფეხზე ვერ ვიდექი, ვერ. გიორგი გული გიორგი დავიწყოთ შენი შეფასებით მაშინ. ფეხზე ვიდექი მე? შენ გული წაგევიდა. იცი რა არის, აი მარტო გულწრფელად უნდა ვთქვა, შეიძლება ბევრს არ მოეწონოს, მაგრამ მე ზიზღება ეს სიმღერა, არ მომწონს ეს სიმღერა და წარმოუდგენელია. აი ხო, ნუ ხო არის არა, გემოვნება არის და აი რაღაცა გონია ძალიან დაშაქული, რაღაც ზედმეტად საყვარელი, მაგრამ მithumetes წარმოუდგენელია, რომ როგორ მოახერხა გიგიმ, რომ ისე იმღერა, რომ ზღაპარში გადავედი და არა მარტო მე გადავხედე ჟიურის სხვა წევრებს, ყველა ესე იჯდა და ყველა განაბული უსმენდა და მხოლოდ გოგოები კიოდნენ დარბაში თან ნელა. იცი რა არის, მე კიდევ ბევრჯერ მითხავსა, კიდევ ერთხელ ამბობ, გიგის მთავარი პლუსი ეს არის, მთავარი რაც გიგიში ყველას მოსწონს, როგორი საცეკვაო მუსიკაც არ უნდა მოვისმინოთ, რამდენიც არ უნდა ვიცეკოთ, რამდენიც არ უნდა ვიკივლოთ, ვიცივლოთ, ბოლოს, როდესაც დავიღლებით, როდესაც დაგჭირდება დამშვიდება და ნამდვილი წყნარი სიამოვნების მიღება, მაშინ ჩვენ ყოველთვის მოუსმენთ გიგი ადამიანს. იმიტომ რომ აი ასეთ სიმშვიდეს, ასეთ სიწყნარეს ჩუქნის აქ მხოლოდ გიგი. მხოლოდ მას შეუძლია ამის გაკეთება და ეს არის მისი მთავარი პრიორიტეტი. ნინა, შენს და გაყენა გიგიმ რომანტიკულ განწყობაზე. მე მგონი კი რომანტიკულ განწყობაზე კი არა, მე თუ თავს მულტფილმის პრინცესა წარმოვიდგენდი, აღარ მეგონა აღარ ასდროს. ბავშვობაშიც კი არ მქონია ეს შეგრძნება და ნამდვილი სინდერელა ვიყავი ახლა. გიგი, მე ბევრჯერ მისაუბრია შენს ვოკალურ მონაცემებზე, რომელსაც წუნს ვერ დაუდებს ვერავინ, იმიტომ რომ პირს რო აღებ არ ვიცი, ჩვეულებრივად თელი ცხოვრების ნამუშევარი, ნახვაწი, აი სიყვარული გადმოგდის პირიდან, ესე რომ ვთქვათ, შენი ხმის სახით და იმ ფრაზების სახით, რომელსაც აკეთებ. ძალიან მაგარი გემოვნება გაქვს. ძალიან ძალიან მაგარი გემოვნება გაქვს. ძალიან მაგარი მამაკაცი ხარ ამ ყველაფერთან ერთად, იმიტომ რომ ერთ-ორი ისეთ ფრაზას გააკეთებ, რომ არ შეიძლება რომ აესე აღარ მოგვიახლოს კიდე. სასწაული ბიჭი ხარ, აი
არ ვიცი, ყველანაირი შეგრძნება მეუფლება. ისიც მეუფლება, რომ რაღაცნაირად მულტფილმის პერსონაჟი პრინცი ხარ, რომელსაც მომხიბლავი და მომაჯადავებელი ხმა აქვს, თან რაღაცნაირი ქარიზმატული მამაკაცის ხარ, ყველანაირი ხარ და არ ვიცი, შენ ხარ პრინციპში ის ერთადერთი მამაკაცი არტისტი ჩემთვის, რომელსაც არ ვიცი, ყველანაირად ხარს უჭერ კი არა და არ ვიცი რა და ფანი ვარ შენი. ძალიან მაგარი ხარ გიგი. კენც შეამოვნებით უსმენდი, გიგი დაწინებული ვარო. მე იცი. გიდა რომ შეაფასო. ისეთი შდაბჭუბაბჭება რომ შეიძლება დიდა ჩუბად გიგის ურეკავს კიდე. ჩუმად ესე ჩუმად. გიგა გისმენ. ბა ნომერი თუ იცის კიდე. აა. მიწერია. დღევანდელი ნომერი გიგისი ადასტურებს ერთ რამეს, რომ ამ კონკურსში უნდა ფინალში მაინც უნდა გადიოდნენ ის კონკურსანტები, რომლებიც კონკურსის გამავლობაში გაიზარდნენ. გიგის დღევანდელი გამოსვლა ჯობდა წინას და წინა ჯობდა იმის წინას. დღევანდელი გამოსვლა იყო ჯერთი იმის დადასტურება, რომ გიგი ამ კონკურსში და არამხოლოდ ამ კონკურსში არის დაბალი რეგისტრის მეფე, ნამდვილად. ულამაზესი დაბალი რეგისტრის ხმა აქვს, ეგეთი მიშო ელიავას აქვს. ამ ჩვენ კონკურსში გავლილი კონკურსანტებიდან მიშო მახსოვს ერთი ელიავა, რომელსაც ულამაზესი დაბალი რეგისტრი აქვს და მეორეა გიგი. და ძალიან თავისებური და საინტერესო იყო ყველაფერი, რაც შეასრულა და მე ვიცანი ბექები, რომელიც ძალიან უხდებოდა ამ სიმღერას და ძალიან დიდი ეჭვი მაქვს, რომ მისი მენტორის გაკეთებული ბექები იყო ეს. და იყო ეს ნომერი, ჯერდი ეს სიმღერა რო არ მოწონს გაბუნიას, იმიტომაც ეგდო მიწაზე, აი გაუგებარი გემოვნების. ეს არის ახლა უკვე მომწონს ახლა ჩვეულებრივი სიმღერა, რომელიც უმღერია პრაქტიკულად ყველა დიდ მომღერალს, მათ შორის ჯაზის ძალიან დიდ მომღერლებს და ბლუზის ძალიან დიდ მომღერლებს, მაგრამ ისტორიაში დარჩა დეტონაციებით, სრულიად არამუსიკალურად საინტერესო შესრულებული გენიალური ოდრი ჰებერნის მიერ, რომელიც იყო გულწრფელი ამ სიმღერის შესრულების დროს და წარმოშობდა ემოციას. გიგის რაღაცა პატარა შეცდომები შეიძლება ჰქონდა, მაგრამ თავი იყო ის, რომ ეს იყო გულწრფელი და წარმოშობდა ემოციას. გიგი ამ სიმღერაში იყო ძალიან კარგი. მადლობა. სოფომ კმაყოფილებით მოისმინა ყველას შეფასება და ახლა შენ გისმენთ. როგორ მოგეწონა შენი მუსიკალური სიყვარული? ძალიან მიხარია, რომ ესეთი კარგი შეფასებები მიიღო გიგიმ, იმიტომ რომ ეს მართლა დაიმსახურა. დღეს იყო არაჩვეულებრივი. ყველაფერი ერთად რო შევაჯამო, ჩვენგან მოდიოდა დღეს თაფლი, აი რო გააღე პირი, აი მოგადმოვიდა თაფლი, შაქარი, არცი შოკოლადი და ყველაფერი ტკბილი და კარგი, რაც შეიძლებოდა ყოფილიყო. ჯადოსნური შესრულება იყო, ესე ვიტყოდი, იმიტომ რომ სადღაც ღაპრისკენ წამიყვანა ამ ყველაფერმა. ბრავო გიგი, ძალიან კარგი იყო. ბეკოკალებში რაღაცებს ჩავასწორებდი. ძალიან კარგი შესრულება იყო. შენი ყავი ღერძი, რაც მთავარია, გადმოცემდი, როგორც ნიკამ თქვამ, გულწრფელ ემოციას, რომელიც ძალიან იგრძნობა და ადამიანი არ არსებობს, რომელსაც დატოვებდა გულგრილს. ბრავო. მოკლედ, მენტორიც ძალიან კმაყოფილია და თქვენ, მეგობრებო, მაყურებლებო, თუ თქვენ ძალიან კმაყოფილები ხართ, აუცილებელია თქვენი აქტიურობა, რომ გიგი არ მოხდეს აუტსაიდერებში და მეტიც არ დატოვოს პროექტი. მე ვიცი, რომ გიგი ძალიან გიყვართ, ასე რომ დაამტკიცეთ და დაურეგეთ გიგის ნომერზე 093-333-2. და გავაცილოთ სცენიდან გიგი ადამაშვილი. მე გიგეთყვით, რომ X ფაქტორის მედია პარტნიორია ოკეი ჟურნალი, ოკეი გლამურული ჟურნალი ცნობილი ადამიანების შესახებ, ვებპორტალი ოკეი მაგაზინი და ასევე X ფაქტორის ლაივებს შეგიძლიათ უსმინოთ რადიო ოკეი FM 107.7-ზე და სასწრაფოდ შემახედეთ კრედიტონის ოთახში გიგოსთან და თათუკასთან. აუცილებლად უნდა აღნიშნო, როგორი მაგარი გამოგვივიდა კინოტური, აქ ყოფი ყველა ადამიანი სულ განაბულები უსმენთ ხოლმე ჩვენს კონკურსანტებს, რომლებიც ასე ძალიან მაგრად ღერიან და ყველა მენტორი ყველა სიმღერის შემდეგ ფეხზე არის, ესე გამოდის. ნინა ყიფშიძე გააგრძელებს კინოტურს და გიგო, მოდი გავიგოთ ხო, რას გიმღერებს ნინა? დღეს რას გიმღერებ ნინა? დღეს გიმღერებ Skyfall-ს ფილმიდან James Bond-ი ოპერაცია Skyfall. მაგარია. ნომერიც კითხოთ ხა? თქვენ რა ნომერია ნინა? 093-333-2.
შამიდე მაგარია. 09333177 გახლავთ დინაყებში ძის ნომერი დაურეკეთ მას იმისათვის რომ კიდევ ერთხელ არ მოხდეს აუტსაიდერებში როგორც ისეთ მთელი ამ პროექტის გამონაში ნინა ორჯერ იყო აუტსაიდერი მათ შორის წინა ლაივზეც და ის მენტორებმა გადაარჩინეს ორივეჯერ გააქტიურდით თუ გსურთ რომ იგივე აღარ განმეორდეს წარმატებებს გისურვებ ნინა და აუცილებლად უნდა კითხო გართობაზე ცადიყავით ჩვენ და გიგო როგორ გაერთეთ? მე და ნინა ჩვენ ვიყავით ლებოვსკიში და ვითამაშეთ ბოლი Bowling. Bowling. Და ბილიარდიც. და ვინ მოიგო? მეგობრობა გაიმარჯვა. მეგობრობა გაიმარჯვა. გავიგე გამბავრე, ძალიან დამეგობრებულ ხართ ამასობაში, რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს ნახავთ ვიდეოში ვაცილებ. ნინა ყიფში და სცენისკენ, გიგო, რა გველდება წინ? ვიდეო! გიგო და ნინა ინტო მოვედიო ერთად ვითამაშოთ. რა? ვითამაშოთ ბოულინგი, ბილიარდი. Dan rosat gavkhachat. Dai daqi. Da naqini vchamo. No. Tamo. Tsave di chete bibu you to make you think that. Ni kwakha. Ama mingi. Qualo gavkhia? Ke. Yes. Ni go, ni go. Don't say it's been a while. Yes. Okay. Don't ask me. Don't ask me. Ask me. Ask me. How I'm... Woo! I got it. Romel soon, isn't it? Stop your spares. I'm not seeing it. Your fault although you could have done more. Oh, you're so magical. Let us enjoy this be done. We're such a smile. I'm not close to you, I'm far away. What? Oh, I'm just sweet and sweet. It's a jealous feeling. Something so beautiful. Tan, bowling you from Agatana to Billiard. Bowling and billiard. Rato Crazy Lebowski. Akhovas. Filmi ari Didi Lebowski. Kai filmi anya. Ke kai filmi anya. Mera ertad uqoratina. Modi. Nina, me shen mom don khat da me minga nina sheni problemi gavitsne. Ginda. Rounda utra chem shoblas ra gaitsna. No, agi gogoa. Давайте, смирите, смирите. Мадлова диди. Моги, гагаго, чурати. Да Facebook-е дамдо. Дадавина. Моги. Just don't let me down. Категория Гогоები 18 წლამდე. Нина Сублатис გუნდის წევრი, Нина Ხიფშიძე. Skyfall. Filmidan James Bond-i. Operatsiya Skyfall. Nina Qipshidze.
security of your loving arms, keeping me from harm. Put your hands in my head and we'll say, let the sky fall, when we crumble, he will stand so tall, face it all together. Juris, Nika, წინა ლაივზე ნინა იყო აუტსაიდერი და შენი დამსახურებაა რომ ის ახლა სცენაზე დგას. ხო. როგორ შეაფასებ დღეს? მე დარწმუნებული ვარ რომ სწორი გადაწყვეტილება მივიღე. დღევანდელ რაც შეეხება დარწმუნებული ვიყავი რომ სიმღერა დაიწყებოდა ასე. I'm a warrior isolated. აი დარწმუნებული ვიყავი, იმიტომ რომ ნინა ჩაცმულობით, მანერებით აკეთებს სამწუხაროდ ამას მე რამდენჯერ ვამბობ უკვე ნინა სუბლატის ნუ კოპირებას, პაროდირებას თქო ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ამას ხარისხიანად აკეთებს. ნინა სუბლატი არის ერთი. ორი ნინა სუბლატი ვერც იქნება და არც გჭირდება. შენ თუ შენი თავი არ იპოვე, შენ ამ კონკურს დატოვებ. ეს არის ჩემი ნათქვამი. მაგრამ გონია რომ შენ ისეთი სერიოზული მონაცემი გაქვს. აი გიგი ადამაშვილს რო ვთქარი რომ ქვედა რეგისტრის მეფე ხარ თქო, შენ დედოფალი ხარ ქვედა რეგისტრის, მაგრამ შენი თავი უნდა იპოვო დროა უკვე. ბევრი ტური გავიდა საიმისოთ რომ შენ იყო ის რაც უნდა იყო შენ მხოლოდ ნინა ყიფშიძე. დიდი მადლობა ნიკა. დათო, შენ რას ფიქრობ ნინას დღევანდელ გამოსვლაზე? საინტერესო იქნება ალბათ ჩემი აზრი, იმიტომ რომ მე ვფიქრობ რომ ნინამ თავისთავი უკვე იპოვა. მე ესე ვფიქრობ რა. ხო, ოღონ ამას მე ნიკას საპირისპიროდ არ ვიძახ. ეს ძალიან პრიმიტიული იქნებოდა ჩემი მხრიდან. უბრალოდ ქვეცნობიერში ჩემი აზრით, მოდი მე ესე ვიტყვი რა, რომ ეს ჰიპოთეზა შეიძლება მე ვცდებოდი. აი უბრალოდ მე ვფიქრობ, ნახევარი ტონით რომ მაღლა ყოფილიყო, შეიძლება მეტი ემოცია წამოსულიყო. აი ეს არ ვიცი ხა რამდენად ხალხმა გაიგო. მაგრამ აი ცოტა რისკი დამაკლდა რაც ჯეიმს ბონჩი ხდება და რაც შენ ნამღერებშიც ხდება ხოლმე. აი მე ეს შეიძლება დამჩა რომ ფეხზე წამომდგარიყავი და უფრო ემოციებით გამომეხატა როგორ მიყვარხარ, როგორ მომწონხარ და როგორ ინდივიდად უკვე მე შენ გთვლი. მაპატიე რო არავდექი, მაგრამ მე უკვე გთვლი რომ შენი თავი იპოვე. აი ამ კონკრეტულ ნომერზე აი ნინასაც ბოდიშუხტი, მაგრამ აი ალბათ მე ესე მგონია რომ ნახევარი ტონით მაღლა ეს იქნებოდა უფრო ძლიერი, უფრო ემოციური. მადლობა. სოფო, შენ როგორ შეაფასებ ნინა ყიფშიძეს? არა, მაღლა რა. აა მე არც ტონალობა შევცვლიდი, არც ემოცია დამაკლდა, მე უბრალოდ არ ვიცი, ჩემს სუბიექტურას ვიძახი. მე ხვდები, როდესაც მუსიკა ძალიან მაგარია, როდესაც შემსრულებელი ემოციას გადმოცემს, ჩემი შინაგანი გრძნობიდან, როდესაც მე რაღაც ჟუანტელი დამივლის, ესე იგი ძალიან მაგარი იყო და მე ჟუანტელმა რო დამიარა პირველი ბგერიდან აღარ გაჩერებულა. მე ძალიან მომეწონა და ერთი კიდევ რაღაცას დავამატე ებდი რომ მე როდესაც თქვი რაღაცნაირად კი ვეთანხმები ნიკას რომ პოულობ ნინას და დიდ ნინას შორის და ნინას შორის რაღაცა პარალელს, მაგრამ ნინა მე მგონი რომ ძალიან კარგი და სუპერ მისაბაძი ნინა სუბლატი არის იმდენად სპეციფიური და თვითკმარი მომღერალი, რომ ყველაფერი რაც მას გავს, არ არის შემთხვევითი, იმიტომ რომ ნინა არ არის მასობრივი მომღერალი, განსხვავებულ ბოდიში ნინა შენზე რო საუბრობ, შენ ახარ. მე ნინა ძალიან მიყვარს და მგონია რომ ვარსკვლავების აკადემია კი არა და რაც ერქვა, მან მოიგო იმიტომ, რომ ის იყო საქართველოს ვარსკვლავი, იმიტომ მოიგო რომ ის იყო ყველასგან განსხვავებული
ვინცკი ყოფილა როგორც ლუკა ზაქარიაძე თავის დროზე. აი როცა რაღაცა გავს ნინა სუბლაც, ეგ არის მიბაძვა, იმიტომ რომ ორი ნინა სუბლატი ეს შემთხვევით არ ხდება. მე რაღაც კონტექსტში გეთანხმები შენ, მაგრამ მე ვფიქრობ რომ ემოციურად უფრო გავს, იმიტომ რომ არ შეიძლება რომ გერით მიამსგავსო, იმიტომ რომ სხვა გერას როცა ნინა სუბლატის ფორმას უსადაგებ გამოდის დისონანსი სერიოზული. ადამიანი ვიცით რა არის მაპიეტო ესე ისე როგორც მეტალის ნინა სუბლატი, ეგ არის დისონანსი. ძალიან დიდხანს მაგრამ მე ძალიან მომეწონა შენი გამოსვლა. მე ვთვლი რომ სრულიად უადგილოა კამათი დისონანსზე, ნოტებზე, ვიღაცის მიმსგავსებაზე. ნინა არის არაჩვეულებრივი რამნიშნულობა თუნდაც ნინას მაგას არავის მშობა. ნინა არის არაჩვეულებრივი ნიჭიერი, ძალიან წონიანი, ძალიან დიდი მონაცემის მქონე, ძალიან დიდი მომავლის მქონე ადამიანი და არავის მშობა. ის პატარა შეიძლება ყოველთვის ის ვიღაცას გავდეს, ვიღაცის სიმღერას ასრულებდეს. მოვა დრო, როდესაც ნინა შეასრულებს თავის სიმღერებს, დაწერს თავის კომპოზიციებს და შეასრულებს ისე როგორც ის ხედავს. ეს კონკურსია და ამ კონკურსისთვის ნინა არის ერთ-ერთი არაჩვეულებრივი და ყველაზე გამორჩეული მონაცემი. ძალიან დიდი მადლობა და მენტორებს შორის აქვს სხვადასხვაობა არის და მაინც ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც მენტორის შეფასება არის და მოусმინოთ ნინა სუბლაც მოусმინოთ მის მენტორს. ნინა გისმენთ? არავის არ გდგენია. Ну ეხლა აგდებდი თუ ესეთი დიადი იყო და ლამისტინგია ქართული სცენის, რატო აგდებდი წინა ტურში ბოდიში? თავის კონკურსანტს. მოდი ძინაყებში შეფასებას დავაბრუნდეთ და უსმენთ მის მენტორს. ნინა გისმენთ? ნინა, მე ვთვლი რომ ნინას აქვს ის ასაკი, რომელშიც შეუძლია მოირგოს აბსოლუტურად ყველაფერი, მათ შორის ნინა სუბლატიც, თუ მას ეს ასე სურს. და ეს ნამდვილად ცუდი არ არის, ძალიანაც კარგი. და ეს ადვილი არ არის. და ადვილიც არ არის. მე მაგალითად ნინა სუბლატს ვერაზროს ვერ მოვირგებდი. მე ვისოირგებდი ერთ-ერთ დაისახელე ძალიან. გულისასვლით თუ ვიმღე ვიმსჯელებთ მე 17 საუკუნის ფრეილინებს, აქ გულისასვლით თუ ვიმსჯელებთ. ნინა არის ძალიან მაგარი არტისტი. იმის მიუხედავად რომ მეც წინაზე ავღნიშნე მაგალითად რომ რაღაც მსგავსებს, მე მსგავსებს მეც ვხედავ, მაგრამ ეს მსგავსებები არ არის გამოწვეული ესე ვთქვათ ჩემი მხრიდან ან ნინას მხრიდან. ის უბრალოდ არის ესეთი და თუ ჩვენ შორის რაღაც მსგავსება, ეს არის ბუნებრივად. ეს არ არის ჩემი გამოწვეული, ეს არ არის იმის გამოწვეული რომ ნინას ძალიან მოუწონვარ მე როგორც არტისტი ან ერთად მუშაობთ, იმიტომ რომ აბსოლუტურად კიდევ ერთხელ ვამბობ, აბსოლუტურად არ ვერევი მის გადაწყვეტილებებში, როგორ რომელი ფრაზა როგორ გააკეთოს. აი არც ერთხელ აი ამდენი ტურის განმავლობაში მართლა არ ჩავრეულვარ, იმიტომ რომ ამ გოგოს აქვს ისეთი ინდივიდუალიზმი და ისეთი შეხედულება და შეხედულებებთან ერთად ისეთი გემოვნება, რომ ახერხებს ამ ყველაფერს რაღაცნაირად, რომ თვითონ თავისი გემოვნებით, თავისი შეხედულებით რაღაც ფრაზები გააკეთოს და ეს ფრაზები არის ძალიან გემოვნებიანი. მე პირადად ძალიან მომწონს. არ ვიცი, შეიძლება იმიტომ მომწონს, რომ ჩემსას გავს. მაგრამ ესეც ძალიან კარგი არის, მე არ ვთვლი რომ ცუდი გემოვნება მაქვს და ამიტომ რა თქმა უნდა შენი ფრაზებიც მომწონს და ამ ყველაფერთან ერთად ძალიან მიხარია რომ უკვე არ ვიცი რამდენჯერ გამოხვედი ამ სცენაზე და ყოველ გამოსვლაზე შენ ამბობ შენ სიტყვას, შენ გამოხატავ შენ თავს, შენ გამოხატავ შენ სპიროვნებას და ერთი ყველაზე განსაკუთრებული მიზეზი რაც არის რომ მე შენ ძალიან მომწონხარ არის ის რომ შენ ხარ მხოლოდ და მხოლოდ 15 წლის და 15 წლის ასაკში ყველამ უნდა გავიხსენოთ ამ დროს ჩვენი თავი, რას ვაკეთებდით, როგორ შეგვეძლო ჩვენი თავის გამოხატვა და მიხვდებით რომ ყოველ სიმღერაზე გამოხვიდე და განსხვავებულად წარმოაჩინო შენი პიროვნება და შენი ვოკალური მონაცემები არის ურთულესი და აი ამ ურთულეს დავალებას ეს გოგო ართმევს თავს მთელი თავისი 100%. დიდი მადლობა. 100-ით ნაკლებია, გილოცავნიათ, შესანიშნავი ყავით. ძალიან დიდი მადლობა. მენტორების შეფასება ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა მაყურებლის გადაწყვეტილება ყველაზე მთავარია. წინაურშევას თქვენი თვალით ნახეთ რა მოხდა აქ. ნინა იდგა აუტსაიდერებში და თუ არ გსურს რომ ეს ყველაფერი დღესაც განმეორდეს, აუცილებლად გააქტიურდი და დაურეკეთ ნინას ძალიან ბევრი ნომერზე 093-300-307. და გავაცილოთ სცენიდან ნინა ყიფშიძე. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რა მოხდება. 7 კონკურსანტისგან გამოვლინდება 2 აუტსაიდერი და შემდეგ მენტორები გადაწყვეტენ ვინ დარჩება პროექტში. მე კი გეტყვით რომ X ფაქტორის დღეურები შეგიძლია იკითხოთ ყოველ კვირეულად გაზეთში Prime Time, ასევე ინტერნეტ პორტალზე Prime Time News G და სასწრაფოდ უნდა გადავინაცვლოთ ზედა ზენის ოთახში, სადაც ლიკა ქორქია.
რუს კაერეკლე ჩემთან ზედაზნის ოთახში ხალხმრავლობაა როგორც ხედავთ აქ არიან იმ კონკურსანტების გულშემატკივრები რომლებსაც თქვენ უკვე მოუსმინეთ ასევე იმ კონკურსანტების გულშემატკივრები რომლებსაც სულ მალე შეხვდებით X ფაქტორის სცენაზე და ესენი არიან დათუნა ლაზარიშვილი ცირაკობიაშვილი და მიშო სულუხია დღეს არის კინოტური და მოგეხსენებათ რომ ყოველთვის აყვარელი კინო მუსიკა შესრულდება ჩვენი X ფაქტორელების შესრულებით შესაბამისად წარმატებას უსურვებთ თითოეულ მათგანს რომელიც ნავიდავი გმიდია გამარჯვებისკენ ჩვენ კი ზედაზნის ოთახში აი ესეთ ხმაურის ფონზე გარბაგდობთ გულშემატკივრობას და სულ ცოტა ხანში დაგიბრუნდებით რა თქმა უნდა უფრო ბევრი ვიქნებით და უფრო მხურვალეთ აქტიურად გულშემატკივრობთ ჩვენს უსაყვარლეს X ფაქტორელებს დიდი მადლობა ლიკას წინ კიდევ სამი კონკურსანტი დარჩა, ანუ კინოტური ძალიან მალე სუპერ შოუთი დაბრუნდება. და სანამ ჩვენ რეკლამაზე ვიქნებით, აუცილებლად შემოვიდით iMovies G-ზე, იქ დაგხვდებათ პირდაპირ ეთერი iMovies ინტერნეტ ოთახიდან შეგიძლიათ მთელი რეკლამის განმავლობაში უყუროთ ჩვენ სტუმრებს. ამასთან iMovies-მა უკვე გამოუშვა ახალი iMovies TV აპლიკაცია iOS-ისთვის. iPhone-ის და iPad-ის მომხმარებლებს შეუძლიათ უფრო კომფორტულად უყურონ X ფაქტორის როგორც live-ს, ასევე ვიდეოებს. ჩვენ კი ძალიან მალე რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით. რეკლამის შემდეგ მიშო სულუხია Tomorrow Never Dies ფილმიდან ჯეიმს ბონდი ხვალინდელი დღე არასოდეს მოკვდება დათუნა ლაზარიშვილი Go to the distance ფილმიდან ჰერკულესი ცირაკობიაშვილი Don't cry for me Argentina ფილმიდან ევიტა ყველაზე მთავარი რა გადაწყვეტილებას მიიღებს მაყურებელი? შვიდეულიდან ვინ აღმოჩნდება აუტსაიდერებში? და რა არჩევანის წინაშე დადგებიან მენტორები? ვინ დატოვებს X ფაქტორს? ფაქტორის გენერალური სპონსორია ბარამბო. ბარამბოს ახალი ნაყინი ექსპორტი, ნაყინის ტორტი, პანაკოტა მარწყვი, კარამელი, ვანილი და ტირამისუ, ბისკვიტი, ცხოვრება ახლა უფრო გემრიელია. X ფაქტორის წარმდგენია ლუცახაში ზედაზენი, ქართული ლუდის კომპანია, რომელიც აწარმოებს ქართულ და ლიცენზირებულ ევროპულ ლუდს, ლიმონას და ლიცენზირებულ ამერიკულ კოლას, RC Cola. ასევე ჩვენი სპონსორი გახლავს ონლაინ სესხების კომპანია კრედიტონი. მოკლედ მეკობრებო, X ფაქტორში ახლა უკვე 7 კონკურსანტია, რომელთაგანაც ორი ვისაც თქვენგან ყველაზე ნაკლები ხმა იქნება, გახდება აუტსაიდერი. ამ ორიდან კი მენტორები გადაწყვეტენ, ვინ დარჩება პროექტში. დათოს, ნინას და გიორგის გუნდებში უკვე თითო-თითო კონკურსანტი არის დარჩენილი. ნიკას და სოფოს ორ-ორი ყავს, თუმცა შოუს ბოლოს ეს სურათი შეიცვლება, მაგრამ ვის გუნდს დააკლდება კონკურსანტი, ეს ჩვენ რა თქმა უნდა არ ვიცით. გახსოვდეთ ის, რომ პირველები გადაწყვეტილებას თქვენ, ჩვენი მაყურებელი იღებ და სწორედ თქვენ უნდა დააყენოთ მენტორები ფული არჩევანის წინაშე. ნამდვილად ასე, ახლა კი გადავინაცვლოთ კრედიტონის ოთახში და გავიგოთ ვინ ემზადება შემდეგი. კრედიტონში შესაძლებელია მიიღოთ ცესხი თქვენთვის ხელსაყრელი გზით. კრედიტონი ჩვენ ხდით ფულს ხელმისაწვდომს და აი მიშო სულუხია ემზადება ჩვენთან. გიგო, უნდა გავიგოთ მიშო, რას გვიმღერებს და რომელი ფილმიდან? სულუხია, დღეს რას იმღერებ? Tomorrow never dies. მაგარი კინოა. ფილმიდან ჯეიმს ბონდი და მე შემოგდემ ნამდვილ პოზიტივებს. დაახლოებით მივიხვდი რა სიმღერები ესე გამოიყურებოდი რომ ნამდვილად ადვილი მისახვედრი იყო რა ჯეიმს ბონდიდან იქნებოდა თემა. კი გამოდი ნომერიც კითხოთ მიშას იმისთვის რომ დაურეკონ. სულუხია. დღეს რასიმ დღეს რა ნომერია თქვენი? 093 335 ხუთი 093 335 გახოთ მიშო სულუხიას ნომერი დაურეკეთ იმისათვის რომ ის არ მოხდეს აუტსაიდერებში თუ მან მიიღო ნაკლები ხმა შესაძლებელია ასე მოხდეს და აღმოჩნდე იმ ორ აუტსაიდერ შორის რომელთაგანაც ერთს აირჩევენ მენტორები ასე რომ გააქტიურდით და ეხლა უნდა კითხოთ თქვენს გართობაზე გიგოსთან ერთად სად იყავით რა გააკეთეთ მოყევით აბა მე და გიგო როგორც ყოველთვის ძალიან მაგრათ ვერთობით და მაგათ ვერთობით ამჯერად ვიყავით იპოდრომზე ლისის ტბაზე იჯირითე სადაც ძალიან ლამაზი ცხენები ავირჩიეთ და ვიჯირითეთ არა გიგო ვიჯირითეთ ესე მოკლედ როგორ ჩანს ძალიან საინტერესო ვიდეო გეუბნება რაც თავარია ხომ განიტვირთე ძალიან გიგო მოდი გავაცილოთ ხო სცენისკენ მიშა გავაცილოთ მიშა შეიძლება და ვიდეო
Ედა მიშა, მოედი რიდობრონზე. მოედი ტიპოდრომზე საჯილი. რიდობრონზე საჯილი. და მაგარი ცხენები ავარჩიო. აი ავარჩიო. ავარჩიო. ა ეს რაღაცა ეს არის. ცოტა დამფთხალია, მე მგონი ეს არ გვინდა. დამფთხალია. დამფთხალი ცხენი არ გვინდა. მიხდება? კი. ე, ნახე რა პატარა ცხენია. უთ შევიპარე. ეს გან მომიჭამე და მეკუტება. ხო, მოიწონე. ონი, შენ კაი ბიჭი ხარ, მაგრამ ჩვენ დიდი ცხენები გვინდა, ხო, ცოტა? ხო, საჭირო. ხო. წავედით. წავედით, წავედით, აბა კაი. კარგად. ესე მიული ნოკოშებია? მე მომიწონა გაირაჭემ და ჩანხუტო. მე მგონი მაგასაც მოეწონე. და დღედაღა მე მიყურებს ის ბახჭას მე მგონი. მოდი შენ იჯირითე. ხო. და მე წამოყვემ. შოსა არ წახვიდე. არა, აქვე ვიქნები. მაგარია კატეგორია ბიჭები 18 წლიდან ნიკა გვარამიას გუნდის წევრი მიშო სულუხია. სიმღერა Tomorrow Never Dies ფილმიდან ჯეიმს ბონდი. ბონდ James Bond. ხვალინდელი დღე არასოდეს მოკლება. მიშო სულუხია.
დგას. Საფაც ფეხზე დგას. სოპო. მოგავი შენგან დავიწყო. დავამიზნებიე კარგად. ჩო, მოვიშო. ჩო, არ მithkoms კაცო. მოვიშორე. სოპო. როგორ შეაფასებ? შეიძლება რომ საერთოდ აღარ შევაფასო, იმიტომ რომ წარმოუდგენელია მე რაღაცნაირად ისეთი უნივერსალური ტალანტი არის, რომ მართლა არ ვიცი როგორ უკვე საიდან დავიწყო სა დავამთავრო, ან რით გავაგრძელო შუაში. ბრავო მიშო, ესეთ ვერსიას ვერც წარმოვიდგენდი. ვიღაცისთვის შეიძლება ეს არის, რატომ მოგად მომხედა გაბუნია, იმიტომ რომ მისთვის ალბათ ეს იყო ცოტა მიუღებელი, მაგრამ ჩემთვის არაფერი არ არის მიუღებელი ვერსიებში, იმიტომ რომ თუ შენ გაქვს სპეციფიური ვოკალი, რომელიც შენ შეგიძლია რომ გამოიყენო, რატომაც არა. რატომ თუ ჩვენ ხედავთ ჩვენებურ ვერსიას, ხო? როგორ ვოკალისტები როგორ გავაკეთოთ ესა თუ ის სიმღერა, რატომ არა? მე დავინახე შენი დამოკიდებულება ამ სიმღერის მიმართ, რაც მთავარია იყო ემოცია, გარდა იმისა რომ იყო სასწაული დიაპაზონი, მე ძალიან სიმპათიური იყავი და ყველაფერი მთლიანად ეს პერფორმანსი ძალიან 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 მომეწონა. ბრავო მიშო. დიდი მადლობა. სოფო გიორგი, შენ როგორ მოგეწონა? პირველ რიგში უნდა ვთქვა ის, რომ იმდენის გაკეთება, რამდენსაც მიშო აკეთებს თავისი ხმით, აქ არავის არ შეუძლია გულისხმობ X ფაქტორში. არავის არ შეუძლია, იმიტომ რომ სხვა კონკურსანტებისგან განსხვავებით, ჯერ ეს ერთი არა მარტო X ფაქტორში ძალიან ცოტა საერთოდ საქართველოში ისეთი ტალანტის მომღერლები, შემსრულებლები და არა მარტო მომღერლები, მუსიკოსები, როგორიც არის მიშო. შენ კიდევ ვერ წარმოიდგენ ის როგორი, იმიტომ რომ შენ მაინც მოდი ვთქვათ რომ არ ხარ პროფესიონალი და ამიტომ შენ კიდევ ვერ წარმოიდგენ რა შეუძლია მიშოს. ნამდვილად, მაგრამ მე ვთვლი რომ წარმოსადგენად ჩვენ ამ ეტაპზე სწორედაც რომ საქმე არ უნდა გქონდეს, ამას ვამბობ, მიშოს აქვს უდიდესი შესაძლებლობები. მე შემოვიფარგლები მხოლოდ X ფაქტორით, ვინაიდან აქ ვიმყოფებით ჩვენ და ჩვენ კონკურსანტებს განვიხილავთ. კიდევ ერთხელ ვამბობ, არავის არ შეუძლია, ჯერ ეს ერთი, ყველა კონკურსანტი აქ არის, მე რამდენადაც ვიცი, თუ არ მეშლება თვითნასწავლი, ერთადერთი მიშოა, ვინც ზუსტად იცის როგორ გამოიყენოს ის ინსტრუმენტი, რომელიც მას აქვს აქ. რას გულისხმობ? სწავლას? რა თქმა უნდა, რომ მას აქვს განათლება. რა თქმა უნდა, ეს კარგია, ამასო მე. მე სწორედ კარგს ვამბობ, უნდა კონდეს მუსიკალური განათლება. კარგს ვამბობ. ამ ერთ სიმღერაში რამდენი რამე გვაჩვენა მიშომ. გააკეთა იმდენი რაღაც, რაც შეიძლება სხვამ რამდენიმე სიმღერაშიც კი ვერ მოახერხოს. ერთადერთი მე რასაც ფიქრობ, მინდა რომ გულწრფელი ვიყო მიშოსთან, მე სულ ვცდილობ რომ მიშოზე ვთქვა მხოლოდ კარგი და არანაირი ხინჯი არ მქონდეს, მაგრამ მაინც ისევ ვერსიიდან გამომდინარე, მე ვთვლი რომ მიშოს შესაძლებლობების გამოყენება მით უმეტეს კონკურსში ცოტა არასწორად ხდება და მაყურებლისთვისაც, ისევე როგორც ჩემთვის, როგორც რიგითი მსმენელისთვის, ცოტა გაუგებარი იქნება მიშო, რომელიც ასეთი ნიჭიერი, ასეთი ცოდნის, ასეთი მონაცემების მქონე ადამიანია, რატომ მღერის ასე და ასე ცნობებს. მაშინ გამოდის რომ შენ გაქვს პრეტენზიები მის მენტორთან. ასე გამოდის. მე მენტორს რა თქმა უნდა. რა ქვია, მე მიშოს ირინა ალეგროვას ვერაფრით ვერ ვამღერებ, რომ გაბუნიას მოეწონოს. ნუ არ შემიძლია ამას ვერ გავაკეთებ, ეს ჩემს გემოვნებას, შესაძლებლობებს აღემატება, მაგრამ ვინც ირინა ალეგროვას მღეროდა, პროექტში აღარ არის და მიშო დგას აგერ და მღერის მშვენივრად. ეს ერთი. მეორე მეორე ხმით შენებმა რო იმღერონ 7 კაცის დახმარების გარეშეც, ეგეც უკეთესი იქნებოდა. ეგ მეორე. მესამე, მიშოს აქ კონტრტენორი, რაც საოცნებოა ბევრი ვოკალისტისთვის და არა აქვს და ამას ის იყენებს. ოპტენორიც აქვს. მადლობთ. რომელიც ძალიან ლამაზია. და ამას იყენებს, მე ვფიქრობ ძალიან კარგად და მთავარი. მიშო იყო ჯერჯერობით ერთადერთი, რომელიც გავდა იმ გმირს, რომელსაც განასახიერებდა. მიშო იყო დღეს ჯეიმს ბონდი. ყველა დანარჩენი მღეროდა სიმღერებს ფილმებიდან. დიდი მადლობა ჟიურის. მე კი მივმართავ მაყურებელს. თუ თქვენ მოგეწონათ მიშოს გამოსვლა, მოგეწონათ ჩვენი ჯეიმს ბონდი, მაშინ აუცილებელია თქვენი აქტივობა. მოიმარჯვეთ თქვენი მობილური ტელეფონები და დაურეკეთ მიშოს ძალიან ძალიან ბევრი ნომერზე 093-333-5 გააქტიურდით მეგობრებო. გახსოვდეთ რომ თავი ჯერ თქვენი არჩევანია. გავაცილოთ სცენიდან მიშო სულუხია. ჯეიმს ბონდი.
მუსიკა მე უკვე ვიცი რაღაცვია. აბა რამაცვია. ნაღდი ტყაბლაძეები. ეს ნამდვილად ასეა, ამისთვის ძალიან დიდი მადლობა. დიზაინერ სალომე ტყაბლაძეს და გადავინაცვლოთ კრედიტონის ოთახში და გავიგოთ ვინ არის შემდეგი გიგოთათუკა. მე ძალიან დიდ მადლობას ვეხდი სალომე ტყაბლაძეს ჩემი დღევანდელი კაბისთვის და აი დათნო ლაზარიშვილი ემზადება ჩვენთან ოთახში. გიგო რა უნდა გავაკეთოთ? უნდა ვკითხოთ ახლა და რას გვიმღერებს დათუნა? დათუნა, რას იმღერებ? ეს გიმღერებთ მაიკ ბოლტონის სიმღერას Cold Distance ფილმიდან ჰერკულესი. მაგარია. ნომერიც კითხოთ გიგო? და რა ნომერია დათუნა? 093-333-304. 4, მე შემოგდემ პოზიტივ. 093-333-304. დათუნა ლაზარიშვილის ნომერი დაურეკეთ იმისათვის, რომ ის დარჩეს ჩვენთან პროექტში. შოუს ბოლოს გამოვლინდება ორი აუთსაიდერი, ისინი, ვინც თქვენ გამიიღებენ ყველაზე ნაკლებ ხმას და მათგან ერთს აირჩევენ მენტორები, რომელიც დარჩება პროექტში. და თქვენს გართობაზეც მინდა გკითხოთ დათუნა, სად იყავით? მე და გიგო ვიყავით ზოოპარკში და ძალიან ვიყავით. მე როგორც ვიცი, ცხოველებსაც აჭამეთ თქვენი ხელით. კი, ვაჭამ. კი, ვაჭამ. აქამდე გაგკეთებია ესე თქვენ? არა, არა, სიკეთე. მოკლედ, ვაივის წინ რაც თავარია განიტვირთე და გაერთე, ხო? და კიდევ სიურპრიზია. კარგი, გიგო, მოდი გავაცილოთ სცენისკენ დათუნა ლაზარიშვილი და მანამდე რა გველოდება? გველოდება ვიდეო! მე და დათუნა მოვედი ზოოპარკში. ჩიტები, ლომები, ვებხვები, მაიმუნები, ძალიან მაგარია. უნდა ვნახოთ ბევრი ცხოველები. Work all night and a drink a rum. Ლომო! აიგვიშე! Stop banana till the morning come. Daylight come. Is that Dali man, Dali me banana. ნაგე ამაგარი როგორ ჩამიო? ლამაზი ცხოველია, ნახე. ნახე, როგორ ჩახე. რა ვა? აი, ცხენთანაც მოვედი. ცხენო? ის პაქტორი ჯარ მოვედი, იცი? მაგრამო ესე ცხენი რომ გეორება დათუნა გახდები პრინცი. I'm going to set your flag on fire. Hey, dog. It's a deal. I got you. Giacomo Fino, Anani. Giacomo Fino, Anani. კატეგორია ბიჭები 18 წლამდე. სოფოს გუნდის წევრი დათუნა ლაზარიშვილი. სიმღერა Go to the distance. ფილმიდან ჰერკულესი დათუნა ლაზარიშვილი. I will find
ძალიან ძალიან დიდი მადლობა პატარა ჰერკულეს. დათო და სოფო ფეხზე იდგნენ. და დათო, მოდი შენგან დავიწყოთ. როგორ შეაფასებ დათუნას? ვირტუოზია, ჩვეულებრივი ვირტუოზია. ის პატარაა და ისეთ რაღაცებს აკეთებს, რომ ხანდახან აი ნეტა რა გააკეთა თქვა, ესე ვფიქრობ რა, იმიტომ რომ ხანდახან ვერც ხვდები როგორ აკეთებს ეს ბავშვი ესეთ რაღაცებს. ამას განსაკუთრებული ყური უნდა, რომ ეს გაიგოთ. მე ვფიქრობ რომ ამ შოუში მან გვაჩვენა რა მაგარი ვიღაცა გვეზდება ჩვენ მისი სახით. ის რო გაიზდება და დიდი რო იქნება და დიდ ხმას რო ამოუშვებს, ის იქნება ჩვენი ერისი ამაყე, მე ესე მგონია რა. ეხლაც არის, მაგრამ წინ გველოდება უამრავი რამ საინტერესო დათუნას მიერ შემოთავაზებული, ამაში დარწმუნებული. ძალიან დიდი მადლობა. დათო, ნინა, შენ როგორ მოგეწონა დათუნას დღევანდელი გამოსვლა, ნამღერი? არ შეიძლება ჩემი აზრით, რომ მომღერალს არ მოეწონოს დათუნას გამოსვლა, იმიტომ რომ ყოველ გამოსვლაზე ისეთ რაღაცებს აკეთებს, რომ არ ვიცი, მე რომ ისეთი ტიპის მომღერალი ვიყო, როგორც დათუნა არის და თანქალი, აუცილებლად შემშურდებოდა, იმიტომ რომ ისეთ რეგისტრში მღერის და ისეთ მელიზმებს აკეთებს, რომ ნებისმიერ გოგოს შეუძლია თამამად ადგეს და შეშურდეს დათუნასი. დღევანდელ გამოსვლას რაც შეეხება, ძალიან მომეწონა და მივხვდი, რომ დათუნა სანამ გაიზრდება, ძალიან სამწუხაროა, ჩვენ ქვეყანაში არ იღებენ მულტფილმებს, მაგრამ რომ იღებდნენ, ალბათ ყველაზე მეტი საუნდტრეკი, ვისაც ექნებოდა ჩაწერილი სამ მულტფილმად, ეს იქნებოდა დათუნა აუცილებლად. ძალიან კარგი არჩევანი იყო დათუნა და ძალიან კარგი გამოსვლა, მშვენიერი ნამღერი, გილოცავ. და ნიკა, შენ როგორ შეაფასებ დათუნას? მე პირველი შემთხვევაა, როდესაც არ მომეწონა შესრულება. თავარი პრობლემა, რაც დათუნას აქვს ჩემი აზრით, ის არის, რომ ის არ პროგრესირებს. აი როგორიც მოვიდა, ისეთია დღესაც. ის მოვიდა აი ამ დონეზე და ისევ იმ დონეზეა, როგორზეც მოვიდა. ეს ჩემი აზრით სამწუხაროა, ეს ჩემი აზრით ცუდია. დათუნა პატარაა ნამდვილად, მაგრამ კონკურენცია იმგვარია, რომ ეს გამართლებათ არ გამოდგება. როდესაც მღერი სიმღერას ჰერკულესიდან და დგეხარ ერთ ადგილზე და არაფერს სხვას არ აკეთებ გარდა იმისა, რომ ფანტასტიურად ვღერი, მაგრამ მაინც ეს კინოტურია და აქ მნიშვნელოვანი არ არის მარტო როგორ იმღერებ, მნიშვნელოვანია რა სიმღერებ და პერსონაჟი თუ გესმის ვინ არის ვისაც ვღერი. მე მგონი დათუნას ეს არ ესმოდა, ეს პირველი შემთხვევა არ არის, აქამდე ვცდილობდი რომ ამაზე არ მელაპარაკა, მაგრამ დღეს ჩვენ გვაქვს პერსონაჟების სახელობის ტური და ჩემი აზრით მარტო მელიზმები, მარტო ფენომენალური მუსიკალური შესაძლებლობები უკვე საკმარისი აღარ არის. ჩვენ იმ ეტაპზე გადავდივართ კონკურსის, სადაც ყველა მინიმალურ ნიუანს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ამიტომ გონია, რომ დღეს რაც ჩვენ მოვისმინეთ, იქედან ყველაზე უფრო სუსტი იყო ეს ნომერი. მე ბოდიში, მაგრამ ესე მგონია. მადლობა და ნახოთ, რას ფიქრობს დათუნას მენტორი, სოფო. მე არ მინდა რომ გამომივიდეს რომ რაღაცნაირად ნიკას პასუხობ, მაგრამ მე მინდა მაყურებელ შევახსენო რომ დათუნა აი აქ უკვე მოვიდა, ისეთი მაგარი მოვიდა, რომ იმის იქით პროგრესირება, როდესაც გაიზრდება მერე შეძლებს, იმიტომ რომ ახლა მის ასაკში. მადლობა მაყურებელს დამსწრეებს მხარდაჭერისთვის. მე ვფიქრობ რომ იმდენად მაღალ დონეზე უკვე მომზადებული მოვიდა, რომ სხვა კონკურსანტები ჯერ უნდა დაეწიონ მას და ის შეგახსენებთ რომ არის ყველაზე პატარა, 12 წლის არის, ყველაზე პატარა, 12 წლიდან ჩვენი კონკურსი იწყება. ყველაზე მინიმალური ზღვარია, როდესაც შეიძლება ამ კონკურსში მონაწილეობის მიღება და მას აქვს ფენომენალური შესაძლებლობები, ხმა, მუსიკალურობა და არა მარტო ის მელიზმები, რომელზედაც ასეთი ხაზგასმა ხდება. მელიზმები აკეთოს ხმებმაც და მე თქვან, აი რომ გამოზდით და არაკეთებენ. ჯერ გვანახონო შეუძლიათ და არ გააკეთონ მერე გემოვნების ამბავში. არ შეუძლიათ და იმიტომ ვერაკეთებთ. X-ფაქტორი არ არის მელიზმებში შეჯიბრება, უკაცრავად. X-ფაქტორი არის არტისტების შეჯიბრება, რომლებიც მღერია. მართალია, დათუნა უკვე მოვიდა მის ასაკში ყველაზე მაღალი დონის არტისტად, ჩამოყალიბებული არტისტი მოვიდა 12 წლის ასაკში და მე ვფიქრობ, რომ ყველაფერი წინ აქვს მას და ჩვენ ვიყოთ აი
დიამაყოთ იმით რომ დათუნა პირველად ზუსტად ჩვენ შოუში გამოჩნდა და მე ვფიქრობ რომ ესეც იქნება იმიტომ რომ აყურებელი აუცილებლად დააფასებს იმას რასაც 12 წლის ბავშვი აკეთებს დიდი მადლობა მენტორებო მე კი მივმართავ და მოუწოდებ მაყურებელს რომ გააქტიურდნენ თუ მოგეწონათ დათუნას გამოსვლა გააქტიურდი და დაურეკეთ ძალიან ძალიან ბევრი რომ ის არ მოხდეს აუტსაიდერებში და მეტიც არ დატოვოს პროექტი. მისი ნომერია 093-333-4 გააქტიურდით მეგობრებო. და გახსოვდეთ რომ თავარი ჯერ თქვენი არჩევანია, ჯერ თქვენ უნდა მიიღოთ გადაწყვეტილება და მხოლოდ თქვენ შემდეგ დადგებიან მენტორები რთული დილემის წინაშე. გავაცილოთ სცენიდან დათუნა ლაზარიშვილი. და სასწრაფოდ გადავიდეთ კრედიტონის ოთახში და გავიგოთ ვინ არის შემდეგი. წინა კონცერტის ლიდერი ცირა კობიაშვილი დგას ახლა ჩვენს გვერდით და გიგო მოდი გავიგოთ რას გვიმღერებს ცირა და რომელი ფილმიდან კითხე რა ფილმია. ცირა დღეს რას იმღერებ? Don't cry for me Argentina ფილმიდან ნევიდა. მეგონი ფილმია მაგარი კინო. და დღეს რა ნომერია? 093-333-3. 3 დაცოტა 093-333-3-ზე უნდა დარეკოთ იმისათვის რომ ცირა არ მოხდეს აუტსაიდერებში მიუხედავად იმისა რომ წინა კონცერტზე ის იყო ლიდერი ათვლა ხმების დაიწყო თავიდან შესაბამისად ისევ თავიდან უნდა მისცეთ ხმა იმისათვის რომ არ მოხდეს ორ აუტსაიდერს შორის და აუცილებლად უნდა კითხოთ თქვენს გართობაზე სად იყავით როგორ გაერთეთ მე და გიგო ვიყავით სამრან სპაში ბევრი ვიჭყავით მასაჟები გავიკეთეთ ხო გაგზავნეთ რომ იყავით დამკაფეს გიგო ну მოკლედ თენი ამბები განიათი. და ძალიან ბევრი. შენიერია მოკლედ ნახოთ როგორ განიტვირთნენ ცირა და გიგო სამრან სპაში, ანუ ეს იმას ნიშნავს რომ ცირას მივაცილებთ სცენისკენ და ჩვენ რა უნდა ვნახოთ? უნდა ვნახოთ ვიდეო! მაგარია. ძალიან მაგარია. ნიშნება აბაზანები, მასაჟები. ავედით. ძალიან მაგარია. ეხლა რა მოდი? შენ შედი. მე მაგასები შედივარ, გამოვიცვალ და იმას ასაჟო. და ფიჭკოპავოთ. იგი რა ფარავნებს და გულაგრავს თავზე. მაგრამ შეიძლება მე რომ დახატო? მოდი. ცირა. ძალიან ძალიან ლამაზი ხარ. გიგო, ნახე როგორ ვასკოვებია ზემოთ. შეხედე. შენსა. არ შეიძლება მე დაშენ დაჩენ. გიგო, გიგო. ე, ცირას. არ მოგუწუნო. მადლობა გიგო. ცირა. მოგწონს. ხეს როს კეის მე ვე. კი, მომწონს. მე ცირა უფრო მომწონს. ცირა, სიმათლე გითხრა. მითხარი. იცი? რატომ მომიწონა აქ? რატომ? იმიტომ რომ შენი გოგო გმეძებ ყავს. მართლა გო. კე. კატეგორია გოგოები 18 წლიდან. გიორგი გაბუნიას გუნდის წევრი ცირა კობიაშვილი. Don't cry for me Argentina. ფილმიდან ევიტა. ცირა კობიაშვილი. სამი
it won't be easy. You think it's strange when I try to explain how I feel, but I still need your love after all that I've done. You won't be the girl you once knew, although she's dressed up to the nines at sixes and sevens with you. Don't cry for me, Argentina. The truth is I never left you. All through my wild days, my mad existence, I kept my promise to keep your distance. And as for version, and as for I never invited them in, though it seems to the world solutions they promised to be. The answer was here all the time. I love you and hope you love me. Don't cry for me, Argentina. Ჩაიკრეს გულში ცირა. ნიკა ამჩნევს საკუთარ მენტორს ცირასთან. ნახა მე შეიძლება გავგრასდე, იმიტომ რომ ერეკლეს ჩაიყრდა და მე არ მეხარ. ყველა ერთმანეთს ჩაგვახუდა. ცირას ნამღერმა ყველა ერთმანეთს ჩაგვახუდა. და ნიკასგან დავიწყოთ შეფასება, ის პირველი ადგა ფეხზე. მე მგონია რომ დღევანდელი ტურის ჩემპიონი არის ცირა კობიაშვილი სამსახად. იმიტომ არა, რომ ყველაზე კარგად იმღერა, არა. მე ვფიქრობ, რომ ცირა კობიაშვილმა დღევანდელი ტური გაამართლა ყველაზე უფრო მეტად. ის იყო ევიტა პერონი ნამდვილად და მან უბრალოდ კი არ იმღერა კარგად ის სიმღერა, რომელიღაცა ფილმიდან არის. კინოტური ნიშნავს იმას, რომ ის უნდა იყო, ვინც იყო. აქამდე ეს იყო მიშო სულუხია, ჯეიმს ბონდი იყო ნამდვილად და ეხლა არის ცირა კობიაშვილი, რომელიც იყო ნამდვილად ევიტა პერონი და ძალიან მოკლედ ვიტყვი. ევიტა პერონის ეს სიმღერა არის სიკვდილის წინა სიმღერა ფაქტიურად, როცა ის ხვდება, რომ კვდება. ერთადერთი ფრაზაა მთელ სიმღერაში, როცა ევიტა პერონი არის გაბზარული ნამდვილი მომაკვდავი ქალი. ყველგან დანარჩენ თელ დანარჩენ სიმღერაში ის არის მთავარი ქალი არგენტინის
დაუმარცხებელი ევიტა პერონი. აი ზუსტად ის ერთი ფრაზა ცირამ აი მინი პიანოებზე, პიანისიმოებზე გააკეთა ისე, როგორც გაბზარული მომაკვდავი ქალი გააკეთებდა. ცირა 100 ქულა 100 შესაძლებლიდან. მადლობა ნიკა. არაჩვეულებრივი შეფასების შემდეგ უსმენთ ნინას. მე მჯერა რომ როდესაც ადამიანი არის მისი საქმის პროფესიონალი, არ აქვს მნიშვნელობა ის არის არტისტი, ის არის მშენებელი, ნებისმიერი პროფესია შეიძლება ვთქვათ, არასდროს ხას არ უსვამენ მის გარეგნობას. არ აქვს მნიშვნელობა ის არის ყველაზე ლამაზი მსოფლიოში თუ ის არის ნაკლებად ლამაზი. აქამდე მე ყოველთვის არა, მაგრამ ძირითად შემთხვევაში ხას უსვამდი ხოლმე რომ ცირა არის ძალიან ლამაზი, უხდება ძალიან სცენას მისი გარეგნობის გამო, მაგრამ დღეს შენ არიყავი ლამაზი ცირა. ეს შენიყავი ნამდვილი არტისტი. აი ამას ველოდებოდი მე შენგან და თუ ვინმე საინტერესებს რატომ დავტოვე მე ცირა ორი ტურის წინ ამ პროექტში და რატომ არ თქვი მასე უარი, არის სწორედ ეს გამოსვლა, იმიტომ რომ მას შეუძლია იყოს ნამდვილი არტისტი და ძალიან ძალიან ლამაზი ქალი ამავდროულად. გილოცავს ცირა. თითქოს გაბუნია. მაგრამ რომ ვიყო ბედნიერი და ჩატარებული ევიტა პერონი ხა მან დრასტატი სიდე ხა მაყოფილი მენტორი რომელიც ელოდება სხვა მენტორების შეფასებებს და დათო შენ გისმენთ. ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის ეს შეფასებები. გებულობ ახალ რაღაცებს, როგორ აღიქვავს ხალხი აი ამ ყოველივეს და ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა რომ აი თურმე ნიკა ესე გებულობს. ნინა ესე გებულობს. ხა მე ჩემებური ახმა მაქვს ხო? მე დამიბრუნდა მომღერალი ცირა, რომელიც რაღაც დრო გააცინა, რომელმაც რაღაც დრო გააცინა, მაგრამ მან თავის შანსი გამოიყენა და როდესაც დაბრუნდა ის მომღერალი, მაშინ წავიდა უკანა პლანზე მისი სილამაზე, რომელიც რაღაც მომენტში ხელსაც უშლიდა და ეხა პირიქით იმ სილამაზემ ხელი შეუწყო მას. და ეს იყო ერთობლიობა ძალიან სასიამოვნო გარემოებების და აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ ცირა, ეს არის შენი საქმე. აი ეს არის, მე არასოდეს არ მომბეზდება, რაც არ უნდა გითხანო ერთფეროვანი ხარ. აი ესე იმღერე ხოლმე რა. დიდი მადლობა დათო და ახლა უსმენთ მენტორს, რომელიც ერთი წამით. რატომ არ მაძლევთ მე სიტყვას, როდესაც ეს არის ჩემი ჟანრის მუსიკა და მეც ძალიან მინდა რომ შევაფასო ცირა. გაძლევთ. იმიტომ რომ ეს არის ერთადერთი შემთხვევა, როდესაც მე მართლა გულით მომეწონა და მინდა რომ ეს აღვნიშნო, იმიტომ რომ ეს არის მე ფიქრობ რომ ეს არის ერთადერთი მიუზიკლი დღეს მუსიკალური, უფრო სწორად სხვა ფილმები იყო და ეს არის ერთადერთი მუსიკალური ფილმი და ეს არის ძალიან ახლოს ჩემს ჟანრთან და მე ვფიქრობ რომ საინტერესო იქნება. ახლოს კი არ არის შენ ჟანრთან, შენ ხარ ამ ქვეყანაში მიუზიკლის საუკეთესო მომღერალი. ეხა დიდი მადლობა ესეთი შეფასებისთვის ნიკა. ახლოს არის შორს. დიდი მადლობა, ამიტომ მეც მინდა რომ შევაფასო ცირა, იმიტომ რომ ეს იყო გამოსვლა, რომელიც მე ძალიან ძალიან მომეწონა. ბრავო ცირა, მართლა არ მოველოდი. ის ერთი ფრაზა, რომელიც იყო მართლა გარდატეხის, აი რაღაც აი ზღვარზე თითქოს, იმიტომ რომ ძალიან ველოდებოდი თუ როგორი იმდენად ორგანულად და კარგად იყო ნათქვა ნამღერი, ნათქვამი, მოყოლილი, რომ უბრალოდ აი ძალიან ძალიან მომინდა რომ მეც მეთქვა კარგი სიტყვები შენს მიმართ, იმიტომ რომ ნამდვილად ეს დაიმსახურე. ბრავო და მე არ მომინდა დღეს შენი აი სხვა ძალიან დიდი პლუსების აღნიშნა, იმიტომ რომ პირველ პლანზე იდგა შენი ნამღერი, შენი შესრულება, ეს ემოცია რომელიც შენ ჩააქსავე ამ სიმღერაში. ბრავო. არის ეს სიტყვა გაბუნია ზედმეტი იქნება. მენტორმა უნდა თქვას, თავის მენტორი მაყოფილია და უსმენდა მაყოფილი ამ ყველაფერს და აუცილებლად უნდა კი შეუძლებელია რა თქმა უნდა ყოფილი რომ არ ვიყო მაყურებელი ხედავს რამდენად ზუსტად შეასრულა ნამდვილად ის როლი რომელიც ჰქონდა ცირას, იმიტომ რომ სხვა სიმღერებისგან განსხვავებით რომლებიც უბრალოდ ფილმის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია, ეს იყო ნაწილი მიუზიკლიდან. ცირას ჰქონდა ძალიან რთული დავალება რომ შეესრულებინა როლი, ევიტას როლი რომელიც იყო ძალიან ძლიერი ქალი რომელმაც ძალიან ბევრი გადაიტანა, ძალიან ბევრი წინააღმდეგობა გადალახა და ბოლოს აი ამ მომენტში როდესაც მიუზიკლში ასე მიმართავს ხალხს ის თვითონ კვდება, მაგრამ სხვებს
პირიქით აგულიანებს და აიმედებს. ცირას ძალიან გავს ეს სიმღერა და ეს როლი, იმიტომ რომ ცირამაც ამ კონკურსშიც კი ძალიან ბევრი გადაიტანა, მაგრამ მან აი ასე ღირსეულად შეასრულა ეს როლი და შეძლო რომ სცენაზე მდგარიყო ისეთივე ძალით, როგორითაც თავის დროზე ევიტა იდგა. დიდი მადლობა გიორგი, დიდი მადლობა მენტორებო და მე კი მივმართავ მაყურებელს. ბალიბუს აგრეთვე, რომელიც მივესალმებით ყველა სამწუხაროდ უკვე მაყურებლების რიგში. მივესალმებით ყველა გიორგი. მე მგონი დრო უკვე დაუბრუნდა შენს ადგილს. მე კი მივმართავ მაყურებელს და მოუწოდებ და შევეხსენებ, რომ მიუხედავად იმისა, რომ წინა ორ შაბათს ცირა გახდათ ლიდერი, არ უნდა მოდუნდეთ პირიქით ძალიან ძალიან, მაგრამ უნდა გააქტიურდეთ და დაურეკოთ ცირას ნომერზე 093333. და გახსოვდეთ, რომ თავი ჯერ თქვენი არჩევანია. გავაცილოთ სცენიდან ცირა კობიაშვილი. აი მე კი გეტყვით და ძალიან დიდ მადლობას ვეტყვი სილამაზის სალონს L აკადემიის, რომელიც ზრუნავს პროექტ X ფაქტორის ჟიურის წამყვანების და კონკურსანტების ვარცხნილობაზე და აუცილებლად უნდა გადავინაცვლოთ ზედაზენის ოთახში, სადაც ლიკა ქორქია იმყოფება. ლიკა! რუსკა, ერეკლე, ყველა კონკურსანტის გულშემატკივარია ესა ჩემთან ერთად ზედაზენის ოთახში. ძალიან მალე გავიგეთ რას გადაწყვეტავს მაყურებელი და როგორი არ ჩაარის წინაშე დადგება მენტორი. მოგემატებათ მუხტი. ყველას გონია, რომ სწორედ თავისი რჩეული კონკურსანტი გადარჩება დღეს არ მოხდება აუთსაიდერებში, თუმცა ამავ თუ თქვენ არ გაურეკავთ თქვენ რჩეულ მონაწილეს, ის არათუ შეიძლება მოხდეს აუთსაიდერებში, არამედ შეიძლება დატოვოს კონკურსი, რადგან ჩვენი ესეთი წესები გვაქვს და დღესაც ერთი მონაწილე დაგტოვებს. შესაბამისად არ დაიშუროთ ძალა, ენერგია და რაც მთავარია ზარები და აუცილებლად დაურეკეთ თქვენ რჩეულ ფაქტორს. თქვენ კი რას შეგვიძლია გავაკეთებ და უფრო აქტიურად და ხმამაღლა გავამხნევეთ ჩვენს უსაყვარლეს ფაქტორებს. მადლობა ლიკა. წინ კიდევ არის ყველაზე მთავარი. რას გადაწყვეტს მაყურებელი და რა არჩევანის წინაშე დადგებიან მენტორები? და სანამ ჩვენ რეკლამაზე ვიქნებით, აუცილებლად შემოდით iMovie-ს ჯიზე, იქ დაგხვდებათ პირდაპირ ეთერი iMovie-ს ინტერნეტ ოთახიდან. შეგიძლიათ მთელი რეკლამის განმავლობაში უყუროთ ჩვენ სტუმრებს. ჩვენ კი ძალიან მალე რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით. რეკლამის შემდეგ ყველაზე მთავარი. რა გადაწყვეტილებას მიიღებს მაყურებელი? შვიდეულიდან ვინ აღმოჩნდება აუთსაიდერებში და რა არჩევანის წინაშე დადგებიან მენტორები? ვინ დატოვებს X ფაქტორს? ფაქტორის გენერალური სპონსორია ბარამბო. ბარამბოს ახალი ნაყინი ექსპორტი, ნაყინის ტორტი, პანაკოტა მარცვლი, კარამელი, ვანილი და ტირამისუ ბისკვიტი, ცხოვრება ახლა უფრო გემრიელია. ფაქტორის წარმდგენია ლუცახარში ზედაზენი, ქართული ლუდის კომპანია, რომელიც აწარმოებს ქართულ და ლიცენზირებულ ევროპულ ლუდს, ლიმონადს და ლიცენზირებულ ამერიკულ კოლას, RC Cola. ასევე ჩვენი სპონსორი გახლავს ონლაინ სესხების კომპანია კრედიტონი. მოკლედ მეგობრებო, X ფაქტორში უკვე 7 კონკურსანტია, რომელთაგანაც ორი ვისაც ყველაზე ნაკლები ხმა ექნება თქვენგან გახდება აუთსაიდერი. ამ ორიდან კი მენტორები გადაწყვეტენ ვინ დარჩება პროექტში. დათოს, ნინას და გიორგის გუნდებში უკვე თითო-თითო წევრი არის დარჩენილი, ნიკას და სოფოს ორ-ორი ყავს, თუმცა შოუს ბოლოს ეს მონაცემები შეიცვლება. და გახსოვდეთ ის, რომ პირველები გადაწყვეტილებას თქვენ ჩვენი მაყურებელი იღებთ და სწორედ თქვენ უნდა დააყენოთ მენტორები რთული არჩევანის წინაშე. და ნელ-ნელა უკვე უახლოვდებით ყველაზე კულმინაციურ მომენტს. მაყურებელი ჯერ კიდევ იღებს გადაწყვეტილებას, თუმცა ისეთი ძლიერი კონკურსანტები ყავს და ისეთი საინტერესო ტური ქონდა, რომ ალბათ ძალიან გაუჭირდებათ არჩევანის გაკეთება. მოდით, მე ცოტა გაგიადვილებ თქვენს არჩევანს და კიდევ ერთხელ გადავავლოთ თვალი და ვნახოთ, როგორ იმღერა დღეს X ფაქტორის შვიდეულმა X ფაქტორის კინოტური. And know that a clap's the weapon's hour. I know that diamonds mean money for the start. That's not the shape of my. Laporia, you broke your door car. Yo, smell the cigar. I'm just moonlight. I'm on
There's such a lot of world to see. Da me tam khabi imashirom maqurebels dres zalyan gauchirdeba gadatsvilebis migeba ta zalyan soda drorcheba imisatvis rom mkhari dauchirot tkens rcheulebs zalyan su dreshi arian konkursantebi elodebian tkens gadatsvetilebas aseve zalyan ganitsian da ghelaven dartsmnebuli var mentorebits da sul ragats 10 tsami rcheba khmis micemis shetsqedamde da tsamzomi chairto 10 9 8 7 6 5 4 3 2 1 და ხმის მიცემა შეწყდა. ჩვენ რა თქმა უნდა ახლა ველოდებით შედეგებს. რა თქმა უნდა ძალიან ღელავენ მენტორებს და კონკურსანტებს. დღეს ნებისმიერმა კონკურსანტმა შეიძლება დატოვოს პროექტი. მე ძალიან ღელა. ღელავ ერეკლე. გასვიზამთ, ასეთი ძიმე და რთული წესები აქვს X ფაქტორს. ვერაფერს. მაშა ასე სულ შემოსულია. ზარების რეკორდული რაოდენობა 46289 ხმა. მე ჯერ დავასახელებ ლიდერს, იმ ადამიანს, რომელმაც ყველაზე მეტი ხმა მიიღო დღეს და გარანტირებულად რჩება X ფაქტორში. და მაყურებლის გადაწყვეტილებით ყველაზე მეტი ხმა მიიღო და დღევანდელი ლაივის ლიდერი გახდა მიშა სულხია. გილოცავ მიშო, მიშო, შენ დღევანდელი დღის ლიდერი ხარ და გარანტირებულად რჩები პროექტში. გულოცავ შენს მენტორსაც. დაიკავე შენი ადგილი. მენტორის სცენაზეა რა თქმა უნდა. მიშა, შენ შეგიძლია დაიკავე შენი ადგილი, იმიტომ რომ შენ გარანტირებულად რჩები დღეს პროექტში. კიდევ ერთხელ გილოცავ. აი ახლა კი რა შეეხება აუთსაიდერებს მაყურებლის გადაწყვეტილებით. ყველაზე ნაკლები ხმა მიიღეს და დღევანდელი დღის აუთსაიდერები გახდნენ. დათუნა ლაზარიშვილი. და ნინა ყიფშიძე. ზედიზედ მეორე ლაივია, ნინა აუთსაიდერი. ძალიან სამწუხაროა, მაგრამ დღეს ერთ-ერთი თქვენთაგანი ძალიან სამწუხაროა ნამდვილად, მაგრამ დატოვებს X ფაქტორს.
მენტორები ძალიან ღელავენ. მაგრამ მოგიწევთ გადაწყვეტილების მიღება. ხმათა უმრავლესობით უნდა გადაწყდეს, ვინ დარჩება პროექტში. ანუ თქვენ უნდა დაასახელოთ ამ ორიდან ის კონკურსანტი, ვინც გსურთ რომ დარჩეს. ჯერ უსმენთ აუტსაიდერების მენტორებს. სოფო. ვინ გსურს რომ დარჩეს პროექტში? დათუნა თუ ნინა? რა თქმა უნდა, ბერ ფიქრს არ დავიწყებ. ეს იქნება დათუნა და არა მიტომ რომ ის არის ჩემი გუნდის წევრი. ის არის ფენომენალური მომღერალი და მე ვთვლი რომ ის უნდა იყოს ამ პროექტში. აუცილებლად. რა თქმა უნდა. მადლობა, ერთი ხმა დათუნას მენტორისგან. და უსმენთ ნინას. რა თქმა უნდა, მე ჩემს ხმას ვაძლევ ნინას, იმიტომ რომ ის არის ყველაზე დამახასიათებელი არტისტი ამ პროექტში და მას რაღაც განსაკუთრებული აქვს, რომელიც აუცილებლად უნდა განვითარდეს. რა თქმა უნდა, მენტორის ხმა ნინას. ანუ ერთი ხმა აქვს ნინას, ერთი ხმა აქვს დათუნას. და უკვე გადავიდეთ მიუკერძოებელ მენტორებზე. გიორგი, შენ ვინ გინდა რომ დარჩეს პროექტში? დათუნა თუ ნინა? მოდი მე არ ვიმსჯელებ იმითი, რა მინდა მე ამ შემთხვევაში. მე ვიმსჯელებ იმითი, რა უნდა მაყურებელს, იმიტომ რომ ამ კონკურსში ჩვენ მხოლოდ კორექტირებას ვახდენთ მაყურებლის გადაწყვეტილების, მაგრამ თავი არის მაყურებელი. ის რომ ნინა მესამე დგას აუტსაიდერებში, ეს უკვე აღარ არის შემთხვევითი. ჩემთვის ეს არის სიგნალი მაყურებლისგან, რომ მაყურებელი ნინას ვერ უგებს. მიუხედავად იმისა, რომ ის უნიჭიერესი, ერთ-ერთი ყველაზე ნიჭიერი კონკურსანტია წლევანდელ X-ფაქტორში. ამიტომ მე ხმას ვაძლევ იმ ადამიანს, რომელიც პირველად მოხვდა აუტსაიდერებში, ეს არის დათუნა. გიორგის ხმა დათუნას, ანუ ორი ხმა აქვს დათუნას. ნიკა, ეხლა შენ უნდა გვითხრა, ვინ გსურს რომ დარჩეს? დათუნა თუ ნინა? მე მინდა რომ გადაწყვიტოს დათო ფორჩხიძემ, ჩემი ხმა ნინა ყიფშიძეს. ანუ ნიკამ ხმები გაათანაბრა და დათო. შენ უნდა გადაწყვიტო, ვინ დარჩება პროექტში, ნინა თუ დათუნა. ნუ არამაცილეთ რა. ჩემი ხმა დათუნა ლაზარიშვილს. და ნინა სუბლატის დარჩა გუნდის გარეშე. ნინა ძალიან სამწუხაროა, მაგრამ ნინა ყიფშიძე ტოვებს პროექტს. დათუნა რჩება გარანტირებულად. დათუნა გილოცავ და ვულოცავ შენს მენტორს. ახლა კი ყველას ერთად შეგვიძლია ვნახოთ, როგორ გადანაწილდა ხალხის ხმები პროცენტულად. ამ წუთიდან ხმები განულებულია და თქვენ უკვე შეგიძლიათ ხელახლა მისცეთ ხმა თქვენს რჩეულს. არ დაგავიწყდეთ, რომ გადაცემის დასრულების თანავე შეხვიდეთ აი მუვის ჯიზე. ჩვენ კი გპირდებით, რომ შემდეგ ორშაბათს კიდევ უფრო მაგარი სანახაობით დაგიბრუნდებით. დროებით.